ძალიან გთხოვთ ყველა ჩვენი ადგილები მოუნახოთ. თვითსახურება იწყება. ღმერთი არის წესრიგით. პატივი მიმოგოთ უფალს ასევე ჩვენი მოწესრიგებულობით. დიდება ცოცხალ ღმერთს. დავითი ამბობს თავის ფსალმუნებში ძვირფასები, რომ შენკი წმინდა მკვიდროფ ისრაელის ხოტბათა შორის დღეს ბევრი ეძებს უფალს, ბევრს აქვს პრეტენზია, რომ უფალთან კონტაქტი, კავშირი დაამყარა და უფალს ელაპარაკება და უფლისნები დადის. ბევრს აქვს ლოზუნგად, რომ ჩვენთან არის ღმერთი და საკითხავია, არის თუ არა მართლა ღმერთი იქ, სადაც ადამიანებს გონიათ? არის თუ არა ღმერთი მათთან? და ეს კითხვა კაცობრიობას დღემდე აწუხებს ძვირფასებს და ბევრს სურს, რომ ღმერთთან კონტაქტი დაამყაროს და ღმერთთან ერთად სიარული ისწავლოს და ღმერთის ხმას ისმედნენ, რა თქმა უნდა ჩვენც მათ შორის. მაგრამ დავითი ამბობს, ეტა უფალო სათხარ, სად მკვიდროფ? და მიაგნო დავითმა, ეს ის დავითია, რომელზეც ღმერთმა თქვა, ჩემი გულისანდო ადამიანიაო, შენკი წმინდაო, მკვიდროფ ისრაელის ხოტბათა შორის. სად მკვიდროფს უფალი? სადაც მას ხოტბას ასხავენ, სადაც მას ადიდებენ და აქებენ. დამკვიდრება ნიშნავს იქ იმას, რომ იქ არის ადგილი სამყოფელი მისი და არა გავლით ძვირფასებო. და სწორედ უფალი იქ არის, მინდა გითხრათ, შეგახსენოთ, რომ სადაც არის მისი ჭეშმარიტი განდიდება, სადაც მას ხოტბაში ასხავენ, სადაც ახსოვთ, რომ ის დიდებულია, რომ მისგან არის ყოველივე. დამადლობა უფალს დღევანდელი დღისთვის. მადლობა ღმერთის სულიწმიდას, რომ დღეს გვაქვს საშუალება ჩვენად შეკრების, დღეს ჩვენ ხოტბა შევასხათ, დღეს ჩვენ უნდა ვიგალობოთ ღმერთის დიდებაზე, დღეს ჩვენ უნდა ვიგალობოთ და შევახსენოთ ერთმანეთს, რომ სატანა დამარცხებულია, რომ ღმერთის ერი ზეიმობს გამარჯვებას, ღმერთის ერი ზეიმობს და ადიდებს ცოცხალ ღმერთს. ცოცხალია ჩვენი უფალი, ცოცხალია ჩვენი უფალი. მოდი წამოდგეთ ძვირფასებო, მოუხმოდ უფალს, როგორც ებრაელთა წერილში წერია 4:16-ში, რომ მიუახლოდით მადლის ტახტს გაბედულად. მოდი ვილოცო ძვირფასებო, მოუხმოდ, მიუახლოდეთ მადლის ტახტს და შევღაღადოთ უფალს, რომ მან წარმართოს დღევანდელი მსახურება. ვაკურთხოთ ერთმანეთი ძვირფასებო, რამე თუ ჩვენ ამისთვის ვარ შეკუნილნი დღეს, ერთმანეთს ვაკურთხებდეთ და უფალს ვადიდებდეთ. ზეციერო მამაო, მოვდი ვარ შენი მადლის ტახტის წინ, შენი ძე იესო ქრისტეს სახელით და სულიწმინდის ძალით ღმერთო. მოვდი ვარ ცხვეპით მადლიერების უფალო, მადლობის მეტი არაფერი არ გვეთქმის ღმერთო. შენი სიტყვა ამბობს გარკვევით, რომ მადლობის შემომწირავი განმადიდებს მეო. და სწორედ ცხვეპით მადლიერების ღმერთო განგადიდებ შენ. მადლობა რომ აგვიხილეს სულიერი თვალები, მადლობა რომ ხედავ შენს დიდებულებას უფალო, მადლობა რწმენისთვის უფალო, რომელიც გვაქვს ჩვენ, მადლობა იმედისთვის, რომელიც უფალო ღმერთო, რომელთაც ვცოცხლობთ, რომ გვაქვს წარუშელი საუნჯე ზეცაში, მადლობა იესო შენ დაღვრილი სისხლისთვის, მადლობა იმედისთვის, მადლობა მგაბხნევებისთვის, მადლობა უფალო იმ სიცოცხლისთვის, რომელიც გვაქვს შენში უფალო. აჰა, დღეს შევიკრიბეთ უფალო, შენი ერი, შენი ხალხი, შენი შვილები ღმერთო, ქვეყნი ერებაზე უფალო. და გვინდა ღმერთო განგადიდოთ შენ, გვინდა რომ გაქროთ უფალ და ავამაღლოთ შენი სახელი და ყველამ გაიგოს უფალო, რომ შენ ხარ მეფეთა მეფე, ამაღლებული ზეცა და ამაღლებული ქვეყნი ერებაზე ღმერთო. შენია ქება, შენია დიდება, შენია თაყვანისცემა ღმერთო. იდოს და იძლიერო შენმა ყოვლა წმინდა ძლიერმა სახელმა. მოგვეცი ძალა, მოგვეცი ძალა, რომ განგადდოთ შენ ღმერთო. გვაკურთხე გალობაში, გვაკურთხე ლოცვაში, გვაკურთხე ყველა მსახურებაში ღმერთო. და სულო წმინდა ვაცხადებ შენს მეფობას დღევანდელ დღეს იესო ქრისტეს სახელით.
მოგმადლე ღმერთო, მოგმადლე ძალამსახურების ღმერთო, დიდება შენ იესო ქრისტეს სახელით. მადლობა რომ ჩვენ ვართ ერი, ერი გამოსყიდული, ერი გამარჯვებული იესო ქრისტეს სახელით. დიდება შენ, ჰალელუია. ერი ახალი აღსდგა ქვეყნა, წმინდა ერი სოდვის ჯაჭვებს ისთათბუნას. ერი ვინც იგრძნობ ღმერთის ძალა, მისი ნაშე ჯოჯო ხეთიც ვერ დადგება. ჰალელუია. ერი ვინც იგრძნობ ღმერთის ძალა, მისი ნაშე ჯოჯო ხეთიც ვერ დადგება. შეირყევა სამეფო სიბნელის და იმსხვრევა სიმაგრე სატანის. ვიცი აღდრე მარო დღენი და თვლილი აღს და თვლილი. ცოდვის დღე იხილავ სინათლეს, არ იქნება ჯაჭვი მონობის. დავიღეთ იმას რა ჩვენ გვეკუთვნის. შეირყევა სამეფო სიბნელის, შეირყევა სამეფო სიბნელის და იმსხვრევა სიმაგრე სატანის. ვიცი ანდრე მარომ დღენი და თვლილი აღს და თვლილი. ცოდვის დღე იხილავ სინათლეს, არ იქნება ჯაჭვი მონობის. დავიღეთ იმას რა ჩვენ გვეკუთვნის. შეირყევა სამეფო, შეირყევა სამეფო სიბნელის და იმსხვრევა სიმაგრე სატანის. ვიცი ანდრე მარომ დღენი და თვლილი აღს და თვლილი. ცოდვის დღე იხილავ სინათლეს, არ იქნება ჯაჭვი მონობის. დავიღეთ იმას რა ჩვენ გვეკუთვნის. ერი ახალი აღსდგა ქვეყნა, ერი
შეიძლება სამე პოსიბნელი და იქნება სიმართლე სატანი იცი ამ დრემალო ხენი ფათვილი აქვს დათვილი სოფი ფეიზი და სინათლე არ იქნება ჯაჭვი მონობი და ვიღებ იმას რა ჩვენ გვეკუთ გაკურთხა ღმერთ მაშე გამარჯვება მოგცა და ის მიცავს განსავნა ღმერთ მაშე განსავნა ღმერთ მამე და წინვერა ვინ ვერ დაგვიგება მაკურთხა ღმერთ მაშე მაკურთხა ღმერთ მამე გამარჯვება მოგცა და ის მიცავს განსავნა ღმერთ მაშე განსავნა ღმერთ მამე და წინვერა ვინ ვერ დაგვიგება და წინვერა ვინ ვერ დაგვიგება ჰალელუია დიდება შენ მრავალგზის მადლის და წყალობის გამომღებო ღმერთო მაკურთხებელო ჰალელუია გამარჯვებულო ამდგარ მდრეთით ამაღლებულო ქება დიდება შენ უხალო ჭეშმარიტად უხალო შენ ახალ უხალო გამარჯვებული ჩვენი ძალიოდეას ფერი და ესხა რომ დაეპრომიცა თეიერი მოუხმობდა უფას და მანო პასუხა განადიდებ მე განადიდებ მე და მისი სახელი ეს შენი ბრძოლა ეს შენი ბრძოლა ამბობს უფა ქება უფა უმღერება და სიხარული აი მაგმა გამედულა თქვი როცა ომია შენ ჩემი ხა ვიცი ვიცე ბრძოლა შენია უმღერება და სიხარული აი მაგმა გამედულა თქვი როცა ომია შენ ჩემი ხა საპოროტის და პრეტის სამებიც ტიბობ შენ შეშინება მაშინ გაიხსენე მაშინ გაიხსენე ამი გატოვებ უფალი გეუვნება და იცეხ მამახლა მისი კანდიდება ამენ რადგან უფალმა თქვა ეს შემი ბრძოლა უმღერეთ ხება ცოცხალ უმღერეთ ხება და სიხარული აი მაგმა გამედულა თქვი როცა ომია შენ ჩემი ხდება ვიცი ვიცე ბრძოლა შენ უმღეროთ ხება უმღერეთ ხება და სიხარული აი მაგმა გამედულა თქვი როცა ომია შენ ჩემი ხდება როცა პოროტის და მელეთის ძალებიც ნიმობ შენ შეშინებას მაშინ გაიხსენე არ მიგატოვებ უფალი გეუბნება დაიწყეხ მამახლა მისი განდიდება დაიწყეხ მამახლა მისი განდიდება რადგან უფალმა თქვა ეს შემი ბრძოლა ხება და სიხარული აი მაგმა გამედულა თქვი როცა ომია შენ ჩემი ხდება ვიცი ვიცე ბრძოლა შენია ხება და სიხარული აი მაგმა გამედულა თქვი როცა ომია შენ ჩემი ხდება ვიცი ვიცე ზონა შენია ვიცი ვიცე ზონა შენია
Alleluia, დიდება შენ ცოცხალო. დიდება ამ გამხნევებისთვის უფალო. მადლობა შენ ღმერთო. ეს ბრძოლა უფალო გამარჯვებულია და ჩვენ ვიბრძით გამარჯვებულ ომში ღმერთო. Alleluia, მადლობა შენ. ქება შენ უფალო. დიდება შენ. Alleluia. Zmida shen sakhe. Sauchedot chems kashemo quel gashens knine bas merto quel apershi chens a chesvede sheni siquaruli sutkas qovelive an poknis sitwebi kamotkva rom gitra rovor miqvakha shes bekhetan betsemi shes kena See?
დიდება უფალ ძვირფასებას ორივე დეტუთი დაბრძანდით, ვიდრე საჭიროებებზე ვილოცებდეთ, ვიდრე კიდე გავაგრძელებდეთ უფლისსახურებას, მისი წმინდა სახელის განდიდებას. ღმერთი ცოცხალი, ამინ. ჩვენი გულები სავსეა მადლიერებით, რადგან ის ზრუნავს ჩვენზე, დიდება უფალს. ამიტომ ეხლა ჩვენ ერთი დამოწმებაც გვექნება. დიდება ცოცხალ ღმერთ ძვირფასებო. ჩვენ თკვლად არ ვამბობთ, რომ ცოცხალია ღმერთი. ჩვენ თკვლად არ ვამბობთ, რომ ღმერთი ჩვენთან არის. ამას ხედავთ ნაყოფებით. ღმერთი თავის დიდებული სულით ახდენს სასწაულებს ძვირფასებო. იესო ქრისტე არა მარტო არ ქადაგებდა დედამიწაზე, როდესაც იყო. მას თან ახლდა სასწაულები და მან თქვა, რომ ჩემი მორწმუნეები ჩემზე მეს გააკეთებენ. ამ ძალაუფლება მოგცა, რომ ვილოცოთ ძვირფასებო ავადმყოფებზე და ისინი განიკურნონ. და ჩვენ მრავალი გვინახავს და ერთ-ერთი ასეთი დამოწმება მინდა. მამუკა სადახარცმაო, ჩვენი ძმა მამუკა ჩარაშვილი. ხო, ეთყობა, გავიდა, მან თქვა ასეთი პარასკევობით თქვა ლოცვის ჯგუფი, მე გეტყვი ძვირფასებო, დავლოცულობთ ხოლმე ავადმყოფებზე და სამრავალ საჭიროებაზე, არა მარტო ავადმყოფებზე, არამედ შუამდგომლობთ, ერებზე, საქართველოზე და ასე შემდეგ. და ჩვენ ძმა მოიტანა საჭიროება ასეთი, რომ მისი მეგობრის შვილს, პატარას ახალ შობლის, ახალ დაბადებულს, ჰქონდა ძალიან ცუდი სიტუაცია, ის იყო კომაში და ელოდებოდნენ მის გარდაცვალებას. 10 დღე იყო კომაში და მისი თხოვნით, პირველობა ეკლესიაში არ არის ჯერ შემოსული, მისი მამა ჩვენს მას თხოვა, რომ თხოვთ, რომ ილოცოთ ეკლესიაშიო, რომ მას წამდა, რომ აქ ღმერთის სული მოქმედებს და მოიტანა საჭიროება. ასევე დაუდგინეს ექიმება, რომ სისხლში ჰქონდა ეს ცვლილებები, ანუ სისხლის კიბოსვე ეძახიან სიმსივნე. და ნუ გადარჩენი სიტუაცია, ასე ვთქვათ, შანსი იყო მხოლოდ რაღაც 1%, თუ არ ვიცი. ამ ლოცვის მერე, ღმერთის მადლი ძვირფასებო, ის ბავშვი განიკურნა დღითი დღე, გამოსულია, გამოწერეს სავანყოფოდან და დიდება და ქება ცოცხალ ღმერთს მჯერა, რომ მისი მშობლების მოვლენ აქ და დაამოწმებენ ამას. ასე რომ ტყუილი არ არის ძვირფასებო ჩვენი და ჩვენი ლოცვები, ისმეს ზეცაში ღმერთი და უფლის ჩვენი ლოცვები შესმენილია. მე მინდა გაგამხნევოთ, რომ რწმენა ვიქონიოთ ყველამ. ასევე მინდა შეგახსენოთ, პარასკევობით 7 საათზე არის ლოცვის ჯგუფი და თუ მოხვალთ ერთობლივად ღმერთს განვადიდებთ ასევე და ვილოცებთ საჭიროებებზე, კარგი იქნება ძვირფასებო. იმიტომ რომ ლოცვა არის საუბარი ღმერთთან, კვირა დღეს კარგია მსახურება, მოსვლა აქ ერთობლივად, ეს აუცილებელიც არის, მაგრამ ლოცვის ჯგუფზე მობრძანდით და ერთად ვილოცოთ ყოველთვის ყველა საჭიროებაზე. გაკურთხოთ ღმერთმა. დარჩით უფლის თანდასწრებაში. დიდება უფალ ძვირფასებო, მართლაც ღმერთი ცოცხალი არის. აი ამ მშვენიერი დამოწმების ფონზე ჩვენ შეგვიძლია ძვირფასებო მართლაც რწმენი წავდგეთ უფლის წინაშე. აქ იყო დასაწყისში ძვირფასებო ნახსენები, რომ ებრაელთა წერილში წერია: მას გაბედულად მიუახლოვდითო მადლის ტახტს. ისეთ ამაზე ბევრი შეიძლება ძვირფასებო ლაპარაკი, მაგრამ ჩვენ გვჭირდება გაბედულება. სხვას ღმერთი არაფერს არ ითხოვს ჩვენგან. ფასი გადახდილია, სისხლი დაღვრილია, ქრისტე ჯვარცმული იყო. მისი ჭრილობებში ჩვენ ჯანმრთელები ვართ. ახლა ჩვენ გვჭირდება რწმენით გაბედულად მივიდეთ მასთან. გაბედულად უთხოვოთ. პირდაპირ ტახტთან ძვირფასებო. ასე ადვილი არ არის, სადმე მოხდე ვინმე თანამდებობის პირთან, რომელიც რაღაც საკითხს შეგისტრულებს. მაგრამ ჩვენი ზეციერი მამა, აი ასე გაბედულად გვთავაზობს ჩვენ, მომიახლოდით და მეც მოგიახლოდებით. მოიტანეთ თქვენი საჭიროებები და მე ვიზრუნებ თქვენზე. ასე წერია პეტრეს წერილში: ყველა თქვენი საზრუნავი მას დააკისრეთ, და რადგან ის ზრუნავს თქვენზე. მზად ახართ, რომ დღეს ჩვენ ყველა ჩვენი საზრუნავი მას დავაკისროთ. და არა მარტო ჩვენი, ჩვენი მეგობრების, ახლობლების, ოჯახის წევრების, ჩვენი ქვეყნის ძვირფასებო, საჭიროება, ტკივილი, განცდები მოვიტანოთ უფლის წინაშე. დიდება უფალს, ამინ. აქ არის, რა თქმა უნდა, უამრავი საჭიროებების ძვირფასებო და აქ ერთი საჭიროებას გვაქვს. მარიამისთვის უნდა ვილოცოთ ძვირფასებო, ის მშობიარობისთვის გვთხოვს, რომ ჩვენ ვილოცოთ, რომ ყველაფერმა ღვთისწყალობით ჩაიაროს. მაგრამ იყო დრო ძვირფასებო, როდესაც მარიამისთვის ლოცულობდა ეკლესია, რომ დაბადებული იყო. ღმერთმა ისმინა ეკლესიის ლოცვა და მარიამი დაიბადა და ეხლა მარიამი ითხოვს ძვირფასებო ლოცვას, რომ მისი მომავალი შვილი კურთხეულად
მოევლინოს დედამიწას, ზიდება უფალს. ამინ. მოდი წამოდგე ძვირფასებო და ეს საჭიროებები მართლაც რწმენით მოვიტანოთ უფლის წინაშე. შევაღავდოთ უფალს მთელი გაბედულები და გჯეროთ ეს ძვირფასებო, რომ უფალი უსმენს და უფალი გვისმენს ჩვენ, დიდება უფალს. და ბავშვისთვისაც უნდა ვილოცოთ ძვირფასებო, ვაკურთხოთ პატარა. კარგით. მოდი ძვირფასებო მოვიტანოთ უფლის წინაშე სათხოვნელები და პატარა ვაკურთხოთ, გამოიწოდეთ თქვენი ხელი და აკურთხეთ პატარაც. უფალო, მადლობა შენამ ძვირფასი დღევანდელი დღისათვის და იმ საშუალებისთვის, რომელსაც შენ გვაძლევ უფალო, გაბედულებისთვის, რომლის გამოც შენ თავად გვამხნევ, რომ კონდეს ეს გაბედულება. კონდეს რწმენა უფალო, რომ თავად გვიღებ კარებს, რომ ჩვენ მოვიდეთ შენთან. ჩვენ არა ვართ დაუპატიჟებელი სტუმრები შენ სტახთან უფალო. შენ თავად გვეპატიჟები უფალო. შენ თავად გააღეს კარები ჩვენთვის. შენი ჯვრის გზით, შენი გოლგოთის მეშვეობით გახსენი ეს კარები ჩვენთვის, რომ დღეს ეკლესია უფალო შენი სახლეული გაბედულად მოვიდეთ შენთან და მოვიტანოთ ყოველი ეს საჭიროება, რომელიც ჩვენს გულებშია, აზრებშია, რომელიც დაიწერა ამ ადგილზე, რომლების საჭიროების სახით მოვიდა ჩვენთან და ჩვენ ეს წავიკითხეთ, გამოვთქვით ღმერთო, ვინც ვერ თქვა და გულში აქვს ღმერთო, შენ ყველაფერი იცი. არაფერია შენს თვალთაგან დაფარული, ამიტომ დღეს შემოგაღადებ და როგორც შენი სიტყვა ამბობს, ყველა ჩვენ საზრუნავს, შენ გაკისრებ უფალო, რადგან შენზე დიდი არ ვიცით არავინ, შენზე მაღალს არ ვიცნობთ არავის, შენზე ყოვლის შემძლეს არ ვიცნობთ არავის, ამიტომ შენ შემოგაღადებ იესო ქრისტეს სახელით, ისმინე მამაო და ზეციდან გვიპასუხე. აკურთხე შენი ხალხი, აკურთხე შენი ეკლესია, აკურთხე შენი სამკვიდრო, აკურთხე ჩვენი ქვეყანა, აკურთხე მსოფლიო უბალო და შენი ხელი გაიწოდე ყველა ჩაგრულის და ტანჯულის მიმართ ღმერთო. შეიწყალი ადამიანები, შვი ისინი მაღლიდან უბანო, გავსერდე შენი სახარება და გადარჩეს მრავალი და მრავალი დღითი დღე იესო ქრისტე ნაზარეველის სახელით. მიიღე უფალო მადლობა, მიიღე უფალო მადლობა შესწმენი ლოცვისთვის, საშუალებისთვის, ამ პატივისთვის, ამ გზისთვის, რომელიც შენ გახსენი ჩვენთვის. მადლობა, ქება დიდება და ე ყოველმა დამოწმებამ და ე ყოველმა შენმა საქმემ კვლავ შენი სახელი განადიდოს იესო ქრისტეს სახელით და ეკლესიამ თქვა ამინ. დიდება უფალს ძვირფასებო, ღმერთს მადლობა, რომ ასე უყვარვართ მას და ასე ფიქრობს და ზრუნავს ჩვენზე. ეხლა კი მოდი ძვირფასებო, კლავცეთ მას თაყვანი და მოუტანოთ უფალს ჩვენი სხვერპლები. რაშიც უფალმა გვაკურთხა და ჩვენი გული გაახარა, როგორც ჩვენი გულია განწყობილი, მოდი მივაგოთ პატივი მას ჩვენი შესაწირავებითაც. უფალმა გაკურთხოთ, იყავით მის თანდასწრებაში. ალობა მე მიფარავს ხითა და ხამი, მაღალ ღმერთო აბა ვინმარ მე შენს წინაშე, სულ სრულად მე დღელია და სულ რომ გახსოვა, მაღალ ღმერთო აბა ვინმარ მე შენს წინაშე, მას რომ მადევნებ დღენია და სულ რომ გახსოვა, მე შენი მეგობარი მონა და შვილი ვარ, შენ კი ჩემი მეფე ბრძანებელი ხსნელი ხარ, ბედა მე შენს წინაშე სიტყვის მას ღმერთი ხარ, ბედავნე შესინაშე სიტყვის მას გალობას, ღერიმე შესდიდებას იესო ღმერთი ხარ. შენი წყალობის მოიმედე მოვდივა შენთან, შენი წყალობა მე მიფარავს დღითა და ღამი, რომ არ მივიწყებს და მიფარავს მე ხელ
ცილი მიცვიცეც ხმოვას ვედა რომ არ მივიწებს და მიფარავს მე ხელი შენი უდაბნოს გზაზე ცილი მიცვიცეც ხმოვას ვედა მე შენი მეგობარი მონაკა შვილი ვარ Шенки чеми небе, за небе ли, с неби ха. Бедаме шести наше, си твист мас, галоба. Теми ме шести небас, и есо, хмети ха. Бедаме шести наше, си твист мас, галоба. Шести небас и есо хметиха. Ме жени ме копали, моната швелива. Шеки че ми мебе, за небе ли смениха. Միղեշ ենք եբա դիդեմը դտղանի սեմա։ Ավ պալող մերթո ճեշվարի դու պալո։ Ես արի չյն տույսու դիդեսի պատի վիրոմ դգևար չյն սինաշե։ Ավ բետավ դու պալող միսամ աղլեպաս ու պալող մերթո գալոբաս, լոցվաս։ Շենց Ես արի շենի մատլած խալով արոմ շենք սուրս ու պալոր ոմ ադամիանը բիշեն աղգիք ոտնեն, ռոգործ զծ եր մամատ, ռոգործ մեգոբրատ, ռոգործ ախլու բլատ, ոծ մին դաղող մերթո, թխով շենի դիտեպուլի սուլի դուպալո գաղեպուլի, սիկարուլի, հուածլի, խմերտո, ռազգավս, խովելի չյն թականի սույս գաղեպուլի սխովրե բաշի, գեմրում դեպոտ է սուկան ուպալո, չեն իմ խրիդան ուանգարո սիկարուլիտ, թակվանի սեմիտ, կեպիտ դա դիդեպիտ, ռատգան շեն Շեն ախարչենի ուպալի, շեն ախարչենի գմերտի, չենի զեցի երի մամա, ուպալի գովլիս չեմցլը դա գովլիս գրոբելի, հալելույա, թաղան սեմ տագա դիդեպ չեն, ծմին դաղող գմերտա, ծմին դաղո սամեբաո, մամա ոզեղո Դավձան դիտ դեջոնի գուլեպի գանումսատոտ խվերտի սիտկույս մոսաս մենատ։ Սոցխալի է չոնի դիտեպուլի ուպալի, մատլոբը խմերս խվանդելի դգիստույս, մատլոբը գիտով ամսաշուալ է բիստույս, ամսուրույ Չեն շեզբա սիկարլուս ուղուրեմ թրորոց խասիատիս էրդեր տույս է բասպագրամ, թույտոն խմերթիս արսեպատը բուն է բամաս զեծերի էրոմ, իս սիկարուլի արիս, ծոցկալ խմերս դիտեպատը մատլոբա ամիստույս, սինամսա �
მე მინდა დღევანდელ დღეს ვილაპარაკო წინამსახურებაში, ჩვენ ვილაპარაკეთ იმედზე. მაგრამ დღეს მინდა ვილაპარაკო გალატელთა მეხუთე თავის მეექვსე მუხლიდან, სადაც ჩვენ გველაპარაკება მოციქული პავლეს სიყვარულით ამოქმედებულ რწმენაზე. და მინდა ცოტა უდენი შევეხვა ამ რწმენას, რომელიც სიყვარულით არის ამოქმედებული. ვინაიდან ქრისტეში ძალა არ აქვს, არც წინა დაცვეთას, არც წინა დაუცვეთელობას, არამედ სიყვარულით მოქმედ რწმენას. ყურადღება მივაქციოთ იმას, რომ რწმენა და სიყვარული ამ მუხლში ურთიერთკავშირში არიან. ეს მნიშვნელოვანი მუხლი არის იმიტომ, რომ ქრისტეში ძალა არ აქვსო, არც წინა დაცვეთას, არც წინა დაუცვეთელობას, არამედ სიყვარულით მოქმედ რწმენას. იქ სადაც ნამდვილი სიყვარულია, იქ ნამდვილი რწმენა იბადება. იქ სადაც ნამდვილი რწმენა, იქ ნამდვილი სიყვარული იბადება. ეს ურთიერთკავშირში ერთმანეთთან ზრუფასებულ, ეს განუყოფელი ნაწილია და ხშირად შეიძლება ჩვენი წარუმატებლობები მხოლოდ ურწმუნოების მიზეზი კი არ იყოს, შეიძლება სიყვარულის ნაკლებობის მიზეზი იყოს. იმიტომ რომ ჩვენ ხშირად გვესმის ზრუფასებულ ასეთი სიტყვაც, მე ძალიან ხშირად ხმარობა მუხს და დღესაც ამ ქადაგების დროსაც გამოვიყენებ, როგორც იაკობი ამბობს, რომ შენ გწამსო, რომ ღმერთი ერთია. კარგშურები, მაგრამ ეშმაკებსა სამთიგი და თრთიან. მოციქული იაკობი აქ ლაპარაკობს რწმენის გონებით აღქმაზე. ადამიანს აქვს გონება და შეიძლება ამ რწამსი შენ გონებით აღიქვა, რომ ღმერთი ერთია არის. შენ გესმის ყოველკვირეულად მრწამსი, აღიარება რწმენისა, რომ ღმერთი ერთი არის. გესმის შენ საუკუნო სიცოცხლეზე, გესმის ყველა თემაზე, რომელიც იქადაგება ყოველკვირეულად და შეიძლება შენ გონებით ამ ყველაფერს ეთანხმებოდე. შეიძლება გონებით ზრუფასებო, ეს ყველაფერი შენთვის მისაღები, გასაგები იყოს, მაგრამ მხოლოდ მრწამსის გონებით აღქმა ეს არ არის ზრუფასებო საკმარის, იმიტომ რომ წერია, რომ კარგშურებიო, თუ გწამს, რომ ღმერთი ერთია, მაგრამ აქვე ამ ბუქშივე იაკობი ამბობს, რომ ეშმაკებსა სწამთ, რომ ღმერთი ერთი არის. კი არ სწამს მარტო, იმათ ზუსტად იციან, რომ ღმერთი ერთი არის. ეშმაკმა ზუსტად იცის ის ყველაფერი, რასაც ჩვენ რწმენით აღვიქვავთ დღეს, რასაც ჩვენ ვკითხულობთ ბიბლიაში, მარადიულობაზე, ზეცაზე, ანგელოზებზე. ჩვენ ეს გვჯერა და გვწამს და უფალი ამბოს ამისთვის, რომ თქვენ ნეტარები ხართ, ვინც არ მიხილა და ისე მირწმუნა. მაგრამ ეშმაკმა ზუსტად იცის, რომ ეს ყველაფერი ასე არის. და მიუხედავად ამისა, იაკობი გვეუბნება ჩვენ, ეშმაკებსაც სწამთ და თრთიან, მაგრამ ამით სარგებელი არ არის. რწმენა ჩვენი ზრუფასებო მაშინ არის აქტიური და ეფექტური, როდესაც რწმენა სიყვარულზე არის დაფუძნებული. მას გასაოცარი ეფექტი აქვს ზრუფასებო. ამ მუხში მოყვანილი არის ორი რაღაცა: წინა დაცვეთა და წინა დაუცვეთელობა. რა იყო ეს? ეს იყო რელიგიური წესები და ჩვეულებები. ვინც წინა დაცვეთილი იყო ძველ აღთქმაში, ის იყო აღთქმაში ღმერთთან. ვინც წინა დაუცვეთელი იყო, ის არ იყო აღთქმაში ღმერთთან. მაგრამ ჩვენ დღეს ახალ აღთქმაში გვაქვს ჩვენიერი ფრაზები: ქრისტე იესოში, ქრისტე იესოსგან. და ასე შემდეგ უამრავი ადგილი არის, სადაც ჩვენ გველაპარაკება წმინდა წერილ იმ პრივილეგიებზე, რაც ჩვენ გვაქვს იესო ქრისტეში, იესო ქრისტესგან, რაც იესო ქრისტეს მეშვეობით გვაქვს მოცემული ღმერთისგან. ხშირად მეორდება ახალ აღთქმაში ეს ფრაზები: იესოს მეშვეობით, იესოში, იესოს ხრიდან და ასე შემდეგ. ამიტომ მნიშვნელოვანი არის, რომ ჩვენ მორწმუნეებმა ყველა ეს ადგილი, როცა შეხვდება სახარების კითხვისას, მნიშვნელოვნად ჩავთვალოთ ჩვენ ცხოვრებაში, გავამახვილოთ ყურადღება, თუ რა გაქვს იესო ქრისტეს მეშვეობით მონიჭებული, თუ რა გაქვს იესო ქრისტეში შენ მონიჭებული. იმიტომ რომ დადგა ახალი აღთქმის ეპოქა, ეს ძველ აღთქმაში იყო წინა დაცვეთა, წინა დაუცვეთელობა, მაგრამ დღევანდელ დღეს, როგორც ეს მუხლი გველაპარაკება, რომ ქრისტე იესოში ძალა აქვს, რას? არც ერთ რელიგიურ რიტუალს, რომელიც შეიძლება ადამიანს ჰქონდეს დადებული ცხოვრებაში. ყველა ადამიანს შეიძლება თავისი რელიგიური რაღაცა რიტუალური შეხედულებები ჰქონდეს. ზოგიერთისთვის შეიძლება პირადი მცდელობები იყოს, საკუთარი სიმართლის წარმოჩენა და უამრავი რამ. მაგრამ მინდა გითხრათ ჩემო ზრუფასებო, როგორც ბიბლია გველაპარაკება ჩვენ ქრისტე იესოში ძალა აქვს, რას? სიყვარულით მოქმედ რწმენას. ღმერთს დიდება და მადლობა. ჭეშმარიტი რწმენა, რომელზეც ჩვენ გვაქვს ლაპარაკი დღეს, ის მოქმედებს ღმერთის სიყვარულით. ჭეშმარიტი რწმენა, რომელიც ეფექტური არის და რომელიც სასწაულებს აკეთებს ადამიანის ცხოვრებაში,
ეს არის სიყვარულით ამოქმედებული. სიყვარულით ამოქმედებულ რწმენას შეუძლია იმ დიდი სასწაულის მოხდენა, რასაც ჩვენ ვეძახით ცოდვილი ადამიანის შეცვლას. მე ყოველთვის ვამახვილებდი ყურადღებას და კიდევ ერთხელ მინდა გავიმეორო, ჩემთვის ყველაზე დიდი სასწაული ეს არის ადამიანის შეცვლა, ადამიანის შობა მაღლიდან, ადამიანის სულილებები, იმიტომ რომ ადამიანი ეს ის ქმნილებაა, რომელიც ღმერთმა თავისუფალი ნებით შექმნა. ადამიანს მისცა მისი უფლება, რომ თავისუფალი ნებით ამოირჩიოს და ამოირჩიოს არა ბოროტება, არა უმსგავსოება, არა გარყვნილება, მაგრამ ამოირჩიოს ის, რაც ღვთიური არის. ამისთვის ღმერთმა მისცა თავისუფალი ნება, რომ თავისუფალი ნებით ემსახურო შენ ღმერთს. ამიტომ იცით რა ზურფასას ვაუდებო, თავისუფალი ნება ამავე დროს, რა თქმა უნდა, რისკთან არის დაკავშირებული. ადამიანს შეუძლია თავისი გარყვნილი გულისხმებით ამოირჩიოს სხვა რაღაც. მაგრამ დღეს ახალი აღთქმის ეპოქაში, იესო ქრისტეში, ძალა აქვს, როგორც გველაპარაკება ჩვენ წმინდა წერილი, სიყვარულით ამოქმედებულ რწმენას. რწმენა, რომელიც ღმერთის სიყვარულით არის გაჟღენთილი. რწმენა, რომელსაც უბრალოდ გონებრივი თანხმობა კი არ აქვს მრწამსთან, მაგრამ რწმენას, რომელსაც საფუძვლად უდევს ღვთის სიყვარული და ადამიანი ღვთის სიყვარულით ხდება შემდეგში. მაშინ ის უდიდესი სასწაულები, როგორც ვილაპარაკე, რასაც ჰქვია ცოდვილი ადამიანის შეცვლა. ცოდვილი ადამიანი ღმერთის სიყვარულით იცვლება, ცოცხალ ღმერთს დიდება ამისთვის. პირველ კორინთელთა 13 თავის პირველ მეორე მუხში წერია ასეთი სიტყვები: თუ მე ადამიანთა და ანგელოზთა ენებით ვლაპარაკობ, მაგრამ სიყვარული არ გამაჩნია, მაშინ მხოლოდ ჟღარუნა რვალი ვარ ან წკრიალა წინწილა. წინასწარმეტყველებაც რომ მქონდეს, ვისოდე ყველა საიდუმლო და მქონდეს მთელი ცოდნა, სრული რწმენაც რომ მქონდეს, ისეთი მთების გადაადგილება რომ შემეძლოს, ხოლო სიყვარული არ გამაჩნდეს, არარაობა ვიქნებოდი. ნახე ჩემო ძვირფასებო, დავფიქრდე ჩვენ აი ამ სიტუაციაზე, რომ ხშირად ჩვენ ვამბობთ, რომ მთავარია რწმენა გქონდეს ჩვენ. რწმენას თავისი ადგილი უკავია ადამიანის ცხოვრებაში. რწმენის გარეშე ღმერთს ვერავინ ვერ იხილავს, მაგრამ მთავარი აქ, როგორც კითხულობ ჩვენ მოციქულ პავლეს სიტყვების მიხედვით, დღეს ჩვენ იმ თემაზე ვლაპარაკობთ, თუ სიყვარული რატოა დიდი. ამით ჩვენ რწმენისა და იმედის როლს კი არ ვაკნინებთ. მაგრამ რატომ ჩათვალა მოციქულმა პავლემ სულიწმიდა მისი მხრიდან საჭირო, რომ ეთქვა ჩვენთვის, რომ ამ სამიდან რწმენას მნიშვნელოვანია, იმედის მნიშვნელოვანია, მაგრამ სიყვარული მათზე დიდი არის. და ეს სამი დღეს არის ამ მუხლის კლასიკური გაგება, როგორც გითხარით, ხშირად ასეთი არის, რომ ჩვენ იმედი რწმენა დროებით გჭირდება, მაგრამ დადგება დრო, როცა ეს ყველაფერი აღსრულდება, მაგრამ სიყვარული, რომელსაც შევიძენთ, ეს გაყვება. მე არ ვეწინააღმდეგე ამ გაგებას, მაგრამ მოდი ცოტა ჩაუღრმავდეთ უფრო ამ სიტყვას, ვფასებო, რომ სიყვარული ეს ისეთი რამე არის, რომელიც ცვლის ჩვენ ცხოვრებას. რწმენა, რომელიც სიყვარულზე არ არის დაფუძნებული, მასში არავითარი ძალა არ არის. იმედი, რომელიც სიყვარულზე არ არის დაფუძნებული, ის შეიძლება რაღაც ფერკვთალი იყოს. იმედი შეიძლება ბუნდოვანი იყოს. რწმენა შეიძლება კონდეს ადამიანს, მაგრამ ის რწმენა არ არის ის ჯანსაღი რწმენა, რომელსაც ადამიანის ცხოვრებაში ცვლილებების მოტანა შეუძლია. ამიტომ ამბობს მოციქული პავლე, აი აქ ზურფასებო, რომ საკმარისი ზურფასებო მხოლოდ რწმენა არ არის, იმიტომ რომ რწმენის მამოძრავებელი ძალა, რომელიც რწმენას ხდის ჯანსაღს და ღმერთისთვის მისაღებს, ეს სიყვარული არის. ნახეთ, რამდენი რაღაც არის შემოთვლილი აქ. თუ ადამიანთა და ანგელოზთა ენებით ლაპარაკობ, სიყვარული არ გაგაჩნია. შეიძლება შენ ლაპარაკობდეს სხვადასხვა ენებით, შეიძლება კონდეს ნიჭი ენებისა, შეიძლება შელოცულობდე ენებით. მაგრამ ისიც რა არის შემოძრფასებო, იყო თავის დროზე შეცდომა ასეთი, მე მინდა რომ თვითკრიტიკულებიც ვიყოთ, რომ ეკლესიაში ჩვენ წინა თაობებში იყო ასეთი გაგება და აზროვნება, რომ ვინც ენებით არ ლაპარაკობდა, ისინი დაღუპულები იყვნენ, არ იყვნენ ისინი ღვთისაგან, და ვინც ენებით ლაპარაკობდა, ისინი იყვნენ მაღლიდან შობილები. და ისიც რა, მან გარკვეული სულიერი ასეთი სიამაყე შემოიტანა ადამიანებში და დაკარგა ის სიყვარული, რომელიც უნდა ჰქონდა თავისი ძმების და მოყვასის მიმართ. მაგრამ შემოძრფასაც მოვადდება, თუ ანგელოზთა და ადამიანთა ენებით ლაპარაკობ, აქ ამბობს მოციქული პავლე, აქ არის ლაპარაკი არა მხოლოდ ლინგვისტურ ენებზე, როგორც განმარტავენ, რომ სულიწმიდ ნათლობის დროს მათ ლინგვისტური ენები მიიღეს, აქ ასევე ლაპარაკი ანგელოზთა ენებზე ლაპარაკობ. მაგრამ თუ შენ სიყვარული არ გაგაჩნია, მაშინ მხოლოდ ჟღარუნა რვალი ხარ ან წკრიალა წინწილა.
უბრალოდ შორს მიდის მოციქული პავლე წინასწარმეტყველობას რომ კონდესო. ვიცოდე ყველა საიდუმლო და მქონდეს მთელი ცოდნა, სრული რწმენაც რომ კონდეს ისეთი მთების გადაადგილება რომ შემეძლოს. Რამდენ თქვენთაგან შეგიძლია თქვათ რომ ისეთი რწმენა გაქვთ რომ რელიეფის შესვლა შეგიძლიათ. მთები გადაადგილოთ. შეიძლება სხვა გაგებითაც გავიგოთ რომ ცხოვრებაში შეიძლება პრობლემები იყვნენ როგორც მთების შენ ცხოვრებაში. მაგრამ ამას არ უმრავლდები ჩვენ, მაგრამ აქ პირდაპირ წერია რომ ისეთი რწმენაც რომ კონდეს რომ მთების გადაადგილება შეგეძლოს. ალბათ როცა ამ ადგილს ვკითხულობთ არა, ჩვენთვის ეს არის რაღაცა მიუწვდომელი მწვერვალი რომ იქნება ასეთი ადამიანი, ასეთი მორწმუნე, მაგრამ ნახეთ მოციქული პავლე ამბობს რომ რომც კონდეს ასეთი, ხოლო სიყვარული არ გაგაჩნდეს, არარაობა იქნებოდი. შემდეგ იმ მუხლებს აღარ წავიკითხავ, ეხლა უფრო შორს მიდის რომ მთელი სხეული რომ დასაწვაოდ გასირო, მთელი ქონება რომ დაარიგო. თუ სიყვარული არ გაქვს, არარაობა იქნებოდი. თუ ქველმოქმედება შეიძლება გააკეთოს ადამიანმა, შეიძლება ბევრი რაღაცა გაიღოს ადამიანმა სიყვარულის გარეშე, თავის სახელისთვის, თავის დიდებისთვის, მოტივები შეიძლება სხვადასხვა იყოს, მაგრამ თუ სიყვარული არ გაგაჩნია, არაფერი არ ყოფილიხარ შენ. ასე რომ თვით სულიერ ნიჭებზე მაღლაც აყენებს მოციქული პავლე რას, იმ თვისებას, რომელიც ამოძრავებს რწმენას. ეს არის სიყვარულით ამოქმედებული რწმენა. ამინ. მოდი გავიმეოროთ ყველამ სიყვარულით ამოქმედებული რწმენა. იმიტომ რომ ქრისტე იესოში ამას აქვს ზალა. სიყვარულით ამოქმედებულ რწმენას აქვს ზალა, არა უბრალოდ რწმენას, რომ შენ გწამს, რომ ღმერთი ერთი არის. დაფიქრდე, ჩემო ძვირფასებო, აი ამ მუხზე, როგორც მოციქული პავლე ამბობს, რომ სულიერ ნიჭებზე, სრულ რწმენაზე, თუ არ გაქვს ეს ყველაფერი, თუ ეს ყველაფერი გაქვს და მთავარი სიყვარული არ გაგაჩნია, მაშინ არაფერი არ ყოფილიხარ, ამბობს მოციქული პავლე. როგორი დიდიც არ უნდა იყოს, როგორც უკვე ამ მუხლებიდან გამომდინარე, ხედავთ, შედი რწმენა. როგორი დიდიც არ უნდა იყოს შენი იმედი, სიყვარული მაინც უფრო დიდი არის ყოველ მათგანზე. იმიტომ რომ იმედი, როგორც უკვე თქვი, სიყვარულის გარეშე ბუნდოვანი არის. სიყვარული ეს ის ცეცხლია, რომელიც რწმენას ანთებს, ზურფასება. გინახიათ ტრადიციულად მორწმუნე ადამიანები, ყველაფრის სამ შეიძლება პირჯვარიც გადაიწეროს, პროტესტანტებმა შეიძლება სხვა სახე მიიღონ, როგორც რწმენის სამს, ჯერა მას, მაგრამ გინახიათ ადამიანები, როდესაც უყვართ უფალი და აი ამ სიყვარულით მათი რწმენა სხვანაირად არის აგიზგიზებული. აი ამ სიყვარულიდან გამომდინარე უფრო აღფრთოვანებულები არიან. უყვართ უფალი, უყვართ ყველაფერი რაც უფლის ირგვლივ არის. ანთებულები არიან რწმენაში და აი ეს სიყვარული უფლისა, რომელიც მათ რწმენას აქტიურებს, ეფექტურს ხდის, ეს ეხმარება მათ რაში? სიწმინდეში, ჭეშმარიტებაში, სწორცხოვრებაში, იმიტომ რომ მათ უყვართ უფალი. და აი ამ სიყვარულით ამოქმედებული რწმენა, ეს არის ქრისტეში ჩვენი ძალა, დიდება, რომელსაც მივყევართ ჩვენ იმ უდიდესი პატივისკენ და დიდებისკენ, რასაც ღმერთის შვილობა და ღმერთის თანდასწრება ჰქვია. ღმერთს დიდება და მადლობა ამისთვის. ამენ. მინდა ცოტა უდენი ვილაპარაკო, რატო არის სიყვარული უდიდესი და რამოდენიმე მაგალითი მინდა მოვიყვანო წმინდა წერილიდან. იმიტომ რომ ღმერთი სიყვარულია პირველ რიგში, ასე წერია. ამიტომ არ წერია რომ ღმერთი რწმენაა. სადმე წაიკითხიათ? ღმერთი იმედია, წაიკითხიათ? მაგრამ ღმერთი სიყვარულია, წაგვეკითხია. ამიტომ არის სიყვარული პირველ რიგში ამ სამთაგან უფრო დიდი, რომ ის ღმერთის ბუნებაა. ღმერთის სახელია, ღმერთი სიყვარულია. ცოცხალ ღმერთს დიდობა და ამის მადლობა ამისთვის. მაგრამ არ უნდა დაგვავიწყდეს ჩვენ ამავე დროს, როდესაც ამ თემას ვასწავლით ხოლმე კოლეჯში, ხშირად არის კითხვას როცა ვსვავთ, რომ აი ღმერთი რა არის? რა არის ღმერთის ხასიათის ცენტრალური თვისება? და მრავალი ამბობს ხოლმე ასეთ სამ მოისმენენ, რომ სიყვარულია ღმერთი. დია ღმერთის ბუნება სიყვარულია, მაგრამ არ დაგვაუჩდეს მისი ხასიათის ცენტრალური თვისება სიწმინდე არის. ღმერთი თავისი სიწმინდის გამო რომ წმინდა ყოფილიყო, ხედავთ ედემის ბაღში ადამი და ევა გამოაძევა ედემიდან. რატომ? იმიტომ რომ ადამში და ევაში ურჩობა და ღვთისწინააღმდეგობა და ცოდვამ დაიბოდა. და წმინდა ღმერთს თავისი წმინდა ბუნებით არ შეეძლო ჰქონოდა ურთიერთობა და მოზიარეობა უწმინდურ ადამიანთან. ღმერთი წმინდა ვეღარ დარჩებოდა. მაგრამ ჩვენ ხედავთ, რომ მისი სიყვარული სადამო ქმედდა. მისი სიყვარული იმით ჩანს, რომ ღმერთმა კი არ მიატოვა ცოტვილი ადამიანი. მახსნის გეგმა შეიმუშავა. დადგა სისრულე დროისა და თავისი მხოლოდ ჩობილი ძე იესო ქრისტე მოვიდა ქვეყანაზე, გახდა ადამიანი. ადამიანთა
სოდვის გამოსასყიდი მსხვერპლი მოიტანა მამის წინაშე და გამოისყიდა კაცობრიობის სოდვები. ეს იყო ღვთის სიყვარული გამოჩენილი გოლგოთის ჯვარზე. ღმერთს დიდება და მადლობა. და მოდი ცოტა უდენი აი ამ ღმერთის სიყვარულს შევეხოთ ახლა, რომ ვიცოდეთ რატომ არის სიყვარული ასეთი დიდი, როგორ მოქმედებს ღმერთის სიყვარული ადამიანზე. ამაზე უნდა ვილაპარაკო და ადამიანის მხრიდან შემდეგ ეს ღვთის სიყვარული რას ბადებს და რა გამოდის ადამიანის მხრიდან ღმერთის მიმართ. ეს მნიშვნელოვანია. ვესტები, რომ ნაკლებად დავტვირთო ახლა თეოლოგიური რაღაცა ტერმინებით ჩემი სიტყვა. ვესტები, რომ ძალიან უბრალოდ გავიგოთ სახარების შინაარსი. აი ეს მუხლები ჩვენ რას გველაპარაკება? შეიძლება ეს ახალი არ იყოს მორწმუნისთვის, მაგრამ ჩვენ ყავს მსმენელები. შეიძლება ვინმე დღეს პირველად არის ამ აუდიტორიაში, შეიძლება ზოგიერთი ადამიანი პირდაპირ ეთერში გვისმენს, მაგრამ ვეგეთყვით, რომ ეს ჩვენთვის მორწმუნეთათვის მნიშვნელოვანია, იმიტომ ეს არის სახარების გული. ეს არის ის, რაზეც დგას ჩვენი ხსნა, ჩვენი გადარჩენა, ჩვენი სიწმინდე, ჩვენი ცხოვრება. ღვთის სიყვარული. ღმერთი სიყვარული არის. და ღმერთი ჩვენ, როცა გველაპარაკება საპირისპირო სიყვარულზე, იმიტომ რომ იესომ თქვა, ვისაც მე უყვარვარ, რას აკეთებსო? ჩემს ნებებს იცავს. ყველაფერი ორმხრივია. სამმხრივი რაც არის, ძვირფასებაა. ყველაფერი სრულყოფილი არ არის. სამმხრივი იქნება, თუ ღმერთს უყვარხარ და შენ არ გიყვარს ღმერთი. მაგრამ ორმხრივი არის და სამართლიანია, როცა იესო ამბობს, თუ მე გიყვარვართ, შეასრულეთ ჩემი მცნებები. ვისაც მე უყვარვარ, ის შემ სიტყვას ასრულებს, ამბობს უფალი. უფალი მიყვარს და მორწმუნე ვარ, ყველა შეუძლია თქვას. მაგრამ რამდენ შეუძლია თავმა თქვას, რომ იესო გიყვარს? კითხვა რო დავსვა ახლა, ყველა ხელს აიწევთ, რომ ყველას გიყვარს იესო. მაგრამ რა არის სიყვარული? სიყვარული ეს მარტო სიტყვა და გრძნობა კი არ არის. სიყვარული ეს არის საქმე. სიყვარული ეს არის ზურფასებო პასუხისგებლობა, მოვალეობა. და ჩვენ მორწმუნეები ამით ჩვენ ცხოვრებაში ვავლენთ ღმერთის სიყვარულს და ნიშანი ღმერთის სიყვარულისა ის არის, როცა მისი სიტყვა დგას ჩვენ ცხოვრებაში პირველ ადგილზე. კი, შეიძლება რაღაცა შეგეშალოს. მე ახლა უცოდველობაზე არ ვლაპარაკობ. იმიტომ რომ უცოდველი ადამიანი და შეუმცტარი ადამიანი ბიბლიურად არ არსებობს ქვეყანაზე, მე დამოკიდებულებაზე ვლაპარაკობ. ვინც ღმერთისაა და ვისაც ღმერთი უყვარს, სიყვარულის ნიშანი არის, როცა მის სიტყვას პატივს სცემ. სიყვარულის ნიშანი არის, როცა შენს ცხოვრებაში ცდილობ ის გააკეთო, რაც უფალს უნდა. და ღმერთი ჩვენ ისეც არაფერს არ აგვთხოვს, რაც თვითონ არ გაუკეთებია, ამინ? ცნობილი მუხლი არის. ისე შეიყვარა ღმერთმა წუთისოფელი, რომ მისცა თავისი მხოლოდშობილი ძე, რათა ყოველი მისი მორწმუნე არ დაიღუპოს, არამედ ჰქონდეს საუკუნო სიცოცხლე. ნახე ჩემო ძვირფასებო, ღმერთი თავის სიყვარულს კიდევ სხვა ადგილია იმით გვიმტკიცებს, რომ იესო მოკვდა ჩვენი გულისთვის, როცა ჩვენ ჯერ კიდევ ვინ ვიყავით? ცოდვილები ვიყავით. თქვენ წარმოიდგინეთ ჩემო ძვირფასებო, როცა ჯერ კიდევ ცოდვილი იყავი, ქრისტეს წმინდა უმანკო სისხლი, ძვირფასი სისხლი ასე წერია, დაიღვარა ყოველი ჩვენთაგანისთვის. ძვირფასი ისეთ რას ნიშნავს? მისი სისხლის ერთი წვეთი კი არა, მისი ცირედი ნაწილაკიც კი. ეს იმდენად ძვირფასია, რომ მთელი მსოფლიო, მთელი კაცობრიობა არ არის მისი ღირსი, მისი ფასი. და ქრისტე სისხლად დაიცალა იმისთვის, რომ დღეს ჩვენ შეგვეძლოს იესო ქრისტეს რწმენაში განვიბანოთ, მისი სისხლით განვიწმინდოთ და დაუბრუნდეთ იმ პირვანდელ მდგომარეობას, რომელშიც შეფნა ღმერთმა ადამიანი, მისი მორჩელი, მისი მცნების აღსრულებელი. ადამი შექმნილი თავის სისუსტითაც იყო, რაც გამოავლინა თავისუფალ ნებაში. სრულყოფილი არავინ არ არის ღმერთის გარდა, არც ადამიანი იყო სრულყოფილი, არც მისი ანგელოზები არ იყვნენ სრულყოფილები, მაგრამ იყო ადამიანის პირვანდელი მდგომარეობა, როცა ღვთის მორჩილებაში ცხოვრობდა, ღვთის სიყვარულში და პატივისცემაში ცხოვრობდა, ღვთის თანდასწრებაში ცხოვრობდა, მის თაყვანისცემაში ცხოვრობდა. ღმერთი ავლენდა თავის სიყვარულს ადამიანის ბაღში, ადამიანისა და ევას მიმართ, და ადამიანისა და ევას მხრიდან სიყვარულით და მორჩილებით
ბრუნდებოდა, ეს სიყვარული უბრუნდებოდა ღმერთს თაყვანის სემაში. აი ამ მდგომარეობას გვიბრუნებს ჩვენ დღეს უფალი, რომ შენ ადამიანმა იცხოვრა ამ ცხოვრებაში, ღვთისმორჩილებაში, მის სიყვარულში და მის თაყვანის სემაში. უფალ ღმერთს დიდება და მადლობა. და ისეც არაფერს არ აქვს თქოს ღმერთი, რას თვითონ არ გაუკეთებია, მან უდიდესი მსხვერპლი გაიღო. ამიტომ ძვირფასებო, მინდა გითხრათ, რომ ღვთიური სიყვარული ეს გაცემა არის. ღვთიური სიყვარული ძვირფასებო, ეს თესვა არის. ეს მე მგონი ყველამ ვიცით ახლა, მით უმეტეს ვისაც მოუსმენია ქადაგებები. სიყვარული ღვთიური, ეს ის არ არის, რომელიც ღებულობს, რომელიც გასცემს, ის არის და ღმერთმა ეს გააკეთა ძვირფასებო. ხოლო ჩვენი რწმენა, რომელზეც ვლაპარაკობ ჩვენ, იმიტომ რომ წერია, ისე შეიყვარა ღმერთმა წუთისოფელი, რომ რა გააკეთა? ჯერ მისცა თავისი მხოლოდ შობილი ძე. ამინ? მისცა ღმერთმა. არა მიიღო, მაგრამ მისცა ღმერთმა. და შემდეგ წერია, რისთვის მისცა? რათა ყოველი მისი მორწმუნე არ დაიღუპოს. არაბეთ კონდეს საუკუნო სიცოცხლე. ღმერთის სიყვარული ძვირფასებო, ვიდა გითხრა ძვირფასებო, ეს უკვე სიყვარული ჩვენი რწმენა, რომელსაც ვღებულობთ, ეს აი ამ სიყვარულის ნაყოფი არის. აი ამ სიყვარულის პროდუქტია, რომელიც ღმერთმა გამოავლინა გოლგოთის ჯვარზე. იმიტომ მოხდა ეს, რომ მისი მორწმუნე არ დაიღუპოს. ეს რწმენა, რომელიც ჩვენ მივიღეთ, ეს იმ სიყვარულის ნაყოფი არის, რომელიც ღმერთმა გაიღო გოლგოთის ჯვარზე. ღმერთს დიდება და მადლობა. ღმერთს უყვარს ყველა. მთელი ქვეყნიერებისთვის დაიღვარა სისხლი. რატომ დაიღვარა? მთელი ქვეყნიერებისთვის. მოდი ცოტა უდენი ამაზე მინდა ვილაპარაკო დღეს, რომ ხშირად ასეთი გაგებაც გვესმის, რომ ყველასთვის კი არ მოკვდა ქრისტე, არის არჩეულები, ვისთვისაც მოკვდა ქრისტე. და როცა მათი რიცხვი შეივსება, დაარჩენებზე არ არის ლაპარაკი, ეს არის ასეთი უკვე რჩეულობის თეორია. მე მინდა გითხრათ, ღმერთმა იცის ყველაფერი. ღმერთის წინასწარმეტყველურმა სულმა იცის ყველაფერი, რაც იყო, რაც არის და რაც იქნება. მაგრამ ჩვენ დღეს მიწიერმა ადამიანებმა წმინდა წერილი უნდა გავითავისოთ. არის საკითხები, რომელზეც ჩვენ არ გვაქვს უფლება ვილაპარაკოთ. როგორ უნდა ვილაპარაკო მე ღმერთის წინასწარ ხედვაზე? რას ხედავს ღმერთი წინ? არის საკითხები, რომელიც ჩვენ ადამიანებს არ გვეხება, ჩვენ ერთი რაღაცა გვეხება. ქრისტე მოკვდა ყველასთვის. ასე ამბობს წმინდა წერილი, შემოძვრფასება. ქრისტე ყველასთვის მოკვდა. რა თქმა უნდა, ჩვენ ხედავთ, რომ ყველა არ პასუხობს ამ სიყვარულს. მაგრამ ღმერთმა თავისი მხოლოდშობილი ძე იესო ქრისტე გაიღო იმ იმედით. იმედით გაიღო, რომ მისი სიყვარული გაითავისონ ადამიანებმა. ვისაც ესმის ეს სიყვარულის საქმე, რომ ღმერთმა თავისი ძე წარმოგზავნა, ღმერთი იმედით მოელის ყველა ადამიანისგან, რომ მან უპასუხოს სიყვარულით. ამიტომ თუ შენ დღეს ისმენ ღმერთის სიტყვას, არავინ არ დაგაჯეროს, რომ თუ რჩეული ხარ, მაინც გადარჩები, თუ არა ხარ რჩეული, მაინც არ გადარჩები. თუ დღეს გესმის შენ ღმერთის სიტყვა, პირდაპირ ეთერში გვისმენ, თუ ამ დარბაზში ხარ, არ აქვს მნიშვნელობა. თუ შენ გესმის ეს სიტყვა, რომ იესო მოკვდა გოლგოთის ჯვარზე ქვეყნიერებისთვის, შენთვისაც დაიღვარა იესო ქრისტეს სისხლი. და ღმერთმა ეს იმედით გააკეთა, რომ შენ, რომელსაც დღეს გესმის ღმერთის სიტყვა, გაითავისო, მოისმინო, იქნებ მიხვდე ღმერთის სიყვარულს და მოტრიალდე ღმერთისკენ და იპოვო სიცოცხლე შენი სულისთვის და მოინანიო მის წინაშე. ეს არის ღმერთის სიტყვა. როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ ძვირფასებო რწმენაზე, რომელიც სიყვარულით არის ამოქმედებული, მინდა გითხრათ, რომ ვერც ერთი ადამიანი ვერ შეძლებდა ღმერთთან მოსვლას, თუ ღმერთისგან არ იგრძნობდა სიყვარულს. მოდი მინდა კითხვა დაგესვათ, რამდენ თქვენთაგანი ხართ აქ იმისთვის, რომ თავის დროზე იგრძნენით ღმერთის სიყვარული? ალბათ ყველა. შენ რაღაცა იგრძენი ღმერთისგან. თუ შენ იმისთვის მოხვედი და იმისთვის დადიხარ და იმისთვის გინდა ღმერთი, რომ იმიტომ კი არა, რომ მისი სიყვარული იგრძენი. მოდი რამოდენიმე საკითხზე ვიტყვი და ყველამ შეამოწმოს თავისი გული. თუ შენ აქ იმისთვის ხარ, რომ ცხოვრებაში ავათახარ გახდე, ცხოვრებაში ყველაფერი კარგად გქონდეს,
მატერიალური კურთხევები კონდეს, ოჯახი კარგად გიმყოფოს ღმერთმა, რწმენა ხო ასოცირდება საერთოდ ამასთან, ამ გაგებასთან, რომ ღმერთი იმიტომ არის, რომ ადამიანის სურვილები უნდა ასრულოს. ადამიანი რასაც მოისურვებს და ილოცებს, ღმერთმა უნდა ყველაფერი მას აუსრულოს ცხოვრებაში. თუ ასე გესმის, მცდარი აზრი არის. თუ ამისთვის მოხვედი ღმერთთან თავის დროზე, სწორი მოტივები არ ქონია. თუ მარტო შიშით მოხვედი, რომ არიქა ჯოჯოხეთში არ მოხვდე, ნუ თავისებურად ნორმალურია, როცა ადამიანს ღვთის შიში მიიყვანს ღვთის სიყვარულამდე. მაგრამ იცით, მე მინახია ისეთი ადამიანები, გარკვეული რაღაცები მოხდა, მახსოვს სომხეთში, რომ მიწის ზურა იყო, წლების წინ იყო, შეიძლება ბევრს აღარ ახსოვს, როცა მრავალი ადამიანი დაიღუპა იქ. და როცა ჩავედით მეორე დღესვე, რომ ეკლესიები მოგვენახულებინა, ჩვენი ძმები როგორ არიან, საოცარი მოწმობები მოვისმინეთ იქ ჩვენ, რომ რამოდენიმე ადამიანი იყო დაღუპული ეკლესიებიდან. და ისინი სიყვნენ როგორები, ერთი გარიცხული იყო, მეორე კრებებზე აღარ დადიოდა, კაიხანია, მესამე ცოდვაში იყო. მაგრამ მოვისმინეთ მოწმობები, რომ ღმერთი როგორ სასწაულებრივად ძვირფასებო იცავდა თავის შვილებს. ერთ-ერთი ბავშვი იყო, განსაკუთრებით დაამახსოვრდა მისი მოწმობა საკლავს ოსტატში ზის გაკვეთილზე და სანიმუშო მოწაფე, დისციპლინირებული და ადგდეული მასწავლებელს უნდა წავიდე სახლში. სად მიდიხარ? უნდა წავიდე. ვერ გააჩერეს, გამოვიდა და როგორც კი გამოსცა სკოლის ტერიტორიას, მიწის რომ დაანგრია ის სკოლა. და იცით, რომ ასეთი მოწმობები რომ მოვისმინეთ, ეხლა გახარებული ჩამოვდი, მაშინ სარდაფში ვიგრებებოდი ჯერ კიდევ ავჭალაში, ამ ყველაფერს როდესაც მოწმობდი, ეკლესიას უყვებოდი, რა თქმა უნდა ყველა ვხარობდით, რომ ღმერთი დიდებული არის, ასე დაიცვა თავისი შვილები. მაგრამ შემდეგი ნათლობისთვის, როცა გასაუბრებები მქონდა ადამიანებთან, ერთ-ერთი ადამიანი მოვიდა. ერთ-ერთი ჩვენი მორწმუნის ქმარი იყო. იმკრებაზე იყო, რომ მოისმინა ეს ყველაფერი. და როცა ვეკითხებოდი, რა თქმა უნდა ნათლობა, ასეთი კითხვა გვაქვს, აბა რა თქმა უნდა რომ მოინათლო? კითხვა უნდა დაუსვას ადამიანმა თავისთავად, როცა ინათლები, რატო ინათლები? და ისეთ რას გვეუბნება? რავი, მინდა რომ მოვინათლო, აი რატო, რა მნიშვნელობა აქვს? აბა სომხეთში რომ მიზეზურა იყო. ანუ როცა ჩავეძიე, ამ ადამიანმა მოისმინა და როცა მოისმინა ის, რომ მორწმუნეები უფალმა დაიცვა, აი გავხდე უნდა მორწმუნე და მოინათლა. არ გვინდოდა, მაგრამ მაინც ახლა მე კი უარი უთხარი, მაგრამ კიდევ გადაწყვეტილებებს კიდე ღებულობდნენ სხვებიც და მოინათლა ეს ადამიანი. გავიდა ერთი წელი, ორი წელი, ყველაფერი მშვიდობიანი, მიდის მიწისძვრა აღარ მომხდარა იმის მერე. ამანაც რო გადახედა ამ ყველაფერს, მაინც მიწისძვრა არ არის და წავიდა დაუბრუნდა ქვეყნიერებას. რა მოტივით მოდიხარ ღმერთთან? მაგრამ ისეთ არის, ის ადამიანები მე მინდა გითხრათ და მე მგონი მენდობით, იმიტომ რომ 42 წელია რაც ეკლესიაში ვარ და ხალხთან ვარ საქმე. აი გელამ უფრო კარგად ის 43 უკვე. ყოველთვის ჩამორჩები ხოლმე დროს. ერთი რამ ვიცი. ადამიანები რომლებიც მოვიდნენ ღმერთთან იმ რწმენით რომ ღვთის სიყვარული იგემეს და ამიტომ მოვიდნენ. შეიყვარეს უფალი და აი ამ სიყვარულიდან გამომდინარე მათ ირწმუნეს რომ ღმერთმა ასე შეიყვარა ქვეყნიერება რომ იესო მათთვის მოკვდა. მათ თვალებში ვეიგრძნობოდა ხოლმე იესო მოკვდა ჩემი გულისთვის. ეს ადამიანები სხვანაირი ადამიანები არიან. ეს ადამიანები მორწმუნე ადამიანები არიან. მე არ ვიტყვი რომ მათ არ შეეშალათ არაფერი. ასეთი ადამიანები მინახია მე ცოდვაში ჩავარდნილებიც, მაგრამ მათი ცრემლის მახსოვს რომ ტიროდნენ რომ რატო ჩავარდი ცოდვაში. ასეთი ადამიანები ჩამოძურფასება ცხოვრებაში, რაც არ უნდა მოვიდეს მათ ცხოვრებაში და რაც არ მოსულა გაუძლიათ და ისევ მორწმუნეები არიან დღეს. ცოცხალებს დიდება და მადლობა. შეიძლება ვიღაცისთვის არაფერი არ არიან ისინი, მაგრამ ჩვენთვის ესენი ყოველთვის არიან გმირები, ადამიანებმა რომლებმაც გაიარეს რწმენა ცხოვრებაში, როცა ძველ მორწმუნეებს ხვდები ხოლმე, როცა ამასინათაც ვიყავი წასული ვლადიკავკაზში, ძველი მორწმუნეები, როცა კიდევ ხვდებიან იქაურები, იცი გულისით მოთი ივსება, როცა ვხედავ ეკლესიაში მოვედი, ეს ადამიანი იყო ეკლესიაში. ან უკვე ნაკლებად არის ესეთი თაობა, უკვე ის თაობა, მე რომ მოვედი ჩემ შემდეგ, მაშინვე მოვიდნენ. და რომ ხვდები, ვხედავ, რომ მათ ცხოვრებაში გაიარეს ბევრი რაღაცა, განსასწრებიც გაიარეს, გაჭირვებაც გაიარეს, დაცემაც ჰქონდა ზოგიერთ მათგანს, მაგრამ მოინანია და აღდგა და დღემდე იესო ქრისტეს მიყვებიან.
არაფერი განსაკუთრებული შეიძლება ცხოვრებაში არ აქვს, დიდი ფული, მილიონები არ არიან, პრობლემები შეიძლება ჰქონდეთ, მაგრამ დღემდე უფალს მიხვებიან. და იცით რა არის ამისი მიზეზი, რომ დღემდე უფალს მიხვებიან? იციან, რომ და ღმერთმა შეიყვარა ისინი. და როცა მათთან ვაქხოლმე საუბარი, ყოველთვის უსვე ხაზს დიდებულია უფალი ვიხსენებ და ღვთის სიყვარულით ამოძრავებული ადამიანები და მათ ერთმანეთს ღმერთის სიყვარულზე არის დაფუძნებული. ცოცხალ ხმებს დიდება. ასეთი მორწმუნეები სხვანაირი მორწმუნეები არიან. ასეთ მორწმუნეებს როდესაც ველაპარაკები ერთმანეთს ხედავ მათში. მაგრამ არიან ადამიანები, როდესაც ელაპარაკები მათ საერთოდ ერთმანეთს ვერ ხედავ. საერთოდ ვერ ხვდები ზოგიერთი რატომ დადის ხოლმე ეკლესიაში. საერთოდ ვერ ხვდები მაგის მოტივს. და უბრალოდ ჩემში ვიტყვი ხოლმე, რომ იაროს ალბათ გავადრო და მიხვდება რაღაცას. ჩვენ ერთ რამეს უნდა მიხვდეთ ყველანი. ქრისტეს უყვარვარ ჩვენ. ღმერთის სიყვარული დიდია კაცობრიობისადმი. ცოცხალ ხმებს დიდება და მადლობა. ჩვენ თავის დროზე ზურფასება. ისეთი სითბო და სიყვარული ვიგრძენით ღმერთისგან, რომელმაც ჩვენი რწმენა განამტკიცა, ჩემო ზურფასება. ჩვენი რწმენა სხვა დონეზე აიყვანა. და მინდა მოგიყვეთ ერთი მაგალითი. მე ახლა წავიკითხა უბრალოდ რომ წერილის მიხედვით მივყვეთ, თორე ყველა ზეპირად იცის ეს ადგილი. და მოდი ყოველმა თქვენთაგანმა წარმოვიდგინეთ თქვენი თავი ამ მდგომარეობაში. შეიძლება ზუსტად ეს მდგომარეობა თქვენს მდგომარეობას არ შეესაბამება, მაგრამ არ არის მართალი ადამიანი. შეიძლება ადამიანი არ იყო მრუში, იყო ლოთი. შეიძლება ლოთი არ იყო ნარკომანი, იყო. შეიძლება არც ერთი მათგანი არ იყო და ჩვეულებრივი ადამიანი იყო ცხოვრებაში. ვიღაცაზე უკეთესი, ვიღაცაზე ცოტა უარესი. მაგრამ მოციქულმა პავლემ რა თქვა? მე ცოდვილთაგან ყველაზე დიდი ცოდვილი ვიყავი. გჯერათ რომ პავლე მოციქული ყველა ცოდვილზე ცოდვილი იყო? მე არ ამჯერა. და რატომ იცით? იმიტომ რომ თვითონვე მოწმობს რჯულში უმციკლო ვიყავი. რჯულში უმციკლოება იცით რას ნიშნავდა ებრაულ ცხოვრებაში? ადამიანი რომელიც ზედმიწევნით რჯულის ყველა დადგენილებას, ყველა კანონს იცავდა ან ყოველ შემთხვევაში ცდილობდა რომ დაეცვა. მაგრამ მისი მთავარი ცოდვა იცით რა იყო? იესოს არ იცნობდა. მისი მთავარი დანაშაული ის იყო, რომ იმის გამო, რომ იესო არ მიიღო უფლად ცხოვრებაში, ის მორწმუნეებს დევნიდა. და ის ამბობდა, მე ცოდვილთაგან ყველაზე დიდი ცოდვილი ვიყავი. ადამიანები, ხშირად ზრფასებო. მე ადრე დავამოწმე, როცა რწმენაში მოვედი, ერთი არასწორი აზრი მოვისმინე. ცოტა შემაფერხა ამ საკითხმა. ერთი ძმა ელაპარაკება ახალ მოქცეულ ადამიანს. ეხლა მოტივი გავიგე, რომ უნდოდა რომ რაღაცნაირად ღმერთის სიყვარული დაენახვებინა ამ ადამიანისთვის და იცით რა შეუნება, ის ადამიანი როგორც ახალ მოსულებს შევიათ ხოლმე, ხო? იციან ხოლმე ადამიანებმა, მე არაფერი ცოდვა არ მაქვს, მე ჩემი ცხოვრებით აი ესე ვიცხოვრე და ჩამოთვლის თავის კარგ საქმეებს, როგორი კეთილია, როგორი კარგი არის და მჯერა არიან ასეთი ადამიანები. ეხლა როგორ მე რო რწმენაში დაამაგროს ეს ადამიანი, ეს მორწმუნე ცდილობდა რომ აი ესეთი კარგ თვისებებს რომ ამჟღავნებდა ის და ამბობდა, მოწმობდა საკუთარ თავზე, რაღა უნდა უთხრა, მოინანიე, ვერ მოინანიებს, ხო? იმიტომ რომ კარგი ვარ იძახის. და ეს მეუბნება, იცი აი ღმერთმა დაინახა ესეთი კარგი რო იყავიო და ამიტომ მოგიყვანაო და არ დაქტოვაო. რაღაცნაირად ეს დავიჭირე ეს სიტყვა. ეს სიტყვა დავიჭირე და გამახსენდა. ეხლა ურწმუნო ადამიანი, ეხლა როგორც ასეთი, ეხლა ბევრზე უკეთესი ვიყავი. ვისაც არ უნდა შეეკითხოთ ჩემს ანათესაურში, ცუდს ვერავერ გეტყვით. ეხლა ცუდი შეიძლება ეხლა თვითონ არ მიაჩნია ცუდად, თორე მე დღეს მიმაჩნია რომ ის ცუდი იყო. მაგრამ სიკეთის გაკეთებას მიყვარდა. ბევრი კარგი თვისება აღმოაჩინე ამის შემდეგ ჩემში, როცა ეს სიტყვა მოვისმინე და თუ მანამდე მოვდი, ღმერთო, მადლობა, რომ მეცოდვილი მიპოვე. ღმერთო, მადლობა, რომ კარგი რო ვიყავი და შენ არ დამტოვე ქვეყნიერებაზე. ცხონებული ვერ გარდაიცვალა ავარიაში მოყვა მამუკა ონაშვილი. მისი სიმღერას მოვისმინე ერთხელ, ერთი სიმღერა აქვს: მე ისეთი კარგი ვარო, თვითონ გული მიჩუყდებაო. ესეთი სიმღერა ქონდა. ეს სიმღერაც რომ მოვისმინე, არა?
აი ზუსტად ესე ვიყავი ხოლმე, რომ ვფიქრობდი, როგორი კარგი ვიყავი და ღმერთმა რომ მომიყვანა, ცრებლი მომდიოდა ხოლმე. მოდი და ეხლა თქვი, რომ ემოციები ყოველთვის სწორი არის. რაზე მომდიოდა ცრებლი? იმიტომ კი არა, მომენანი ებინა. კარგი რომ ვიყავი და ღმერთმა რომ მიპოვა. ხო, ვინმე იტყო და სულიწმინდა ეხებოდაო. არ და გაუკუმართებული აზროვნება აქვს. მაგრამ შემდეგ მოგვიანებით სხვა ქადაგება რომ მოვისმინე, მივხვდი რომ კარგი კი არა, კარგი არაფერი არ იყო შენში და ყველაფერი ღმერთის მადლი იყო და წყალობა იყო, რომ გიპოვა და დაგაყენა. შეცვალე მაშინვე ჩემი ლოცვაც, მიმართულებაც და უფრო მეტი კურთხევა მივიღე. იმიტომ რომ უფრო მეტად მივხვდი, როგორი სიყვარული არის ღმერთი, ამინ. და მინდა ერთი ადგილი წავიკითხო, შემოძვრფასოს მოვოდადებო, რაც თქვენთვის ძალიან ნაცნობი ადგილი არის, მაგრამ მე ამით რამდენი ციდგით რა ყველამ თავის დროზე ეს ვიგრძენით ჩვენ. ხოლო იესო ზეთისხლის მთისკენ გაემართა. იოანეს მერვე თავის პირველი მუხლიდან მკითხულობ. დილით კვლავ ტაძარში დაბრუნდა. მთელი ხალხი მასთან მივიდა, დაჯდა და ასწავლიდა მათ. წიგნობრებმა და ფარისევლებმა მოიყვანეს ქალი, რომლისთვისაც მრუშობაზე წაესროთ და შუაში ჩააყენეს. უთხრეს იესოს, მოძღვარო, ეს ქალი მრუშობაზეა წასრებული. მოსემ კი ასათების ჩაქოლვა მცნებად დაგვიდო ჯულში, შენ რა სიტყვი? ამას გამოსასწრებლად ეუბნებოდნენ, რათა ბრალი წაეყენებინათ მისთვის. მაგრამ იესო დაიხარა და მიწაზე თითით წერდა. რა კი დაჟინებით ეკითხებოდნენ, ადგა და უთხრა მათ, ვინც უცოდველია თქვენ შორის პირველ რომანეს როლოს ქვა? მერე კვლავ დაიხარა და განაგრძო მიწაზე წერა. ეს რომ მოისმინეს, უხუცესებიდან დაწყებული სათითაოდ გაიკეთნენ სინდის მხილებულნი და დარჩა მარტო იესო და შუაში მდგომი ქალი. წამოიმართა იესო და იმ დედაკაცის გარდა, რომ ვეღარავინ დაინახა, ჰკითხა მას: დედაკაცო, რა იქნე შენი ბრალდებელნი? არავინ და გზდო მჟავრი? ქალმა უპასუხა: არავინ, უფალო. უთხრა იესომ: არც მეგდებ მჟავრს, წადი და ამიერიდან ნუღარ შესწოდა. ნახე შემოძვრფასებო, როცა ამ ისტორიას ვკითხულობ ჩვენ, ეს იმით არის გულის შემძვრელი. აი ეს ისტორია, თუ შენ კარგად ჩაუღრმავდები, რომ ცოდვილი ქალი, რომელშიც კარგი არაფერი არ იყო, ის მრუშობაზე წასრებული იყო, ის მოიყვანეს იესოსთან რჯულის თანახმად, სწორი იყო ის ხალხი, შეეძლოთ ჩაექოვებინათ ქვებით? და იესოს გამოსასწრებლად ეკითხებიან, მაგრამ იესომ უპასუხა: ვინც თქვენ შორის უცოდველია, პირველი მანეს როლოს ქვა. და ყველა სინდის მხილებული, უხუცესებიდან დაწყებული, სულ ყველამ დაყარა ქვები და გაიკერფნენ იქიდან. იესოს ამოიმართა, როცა ვეღარავინ დაინახა, ქალს ეკითხება: არავინ და გზდო მჟავრი? არავინ, უფალო ეუბნება. წადი, მეც არ აგდებ მჟავრს. შემოძვრფასებო, ქადაგებას ნუ რაზდროს ნუ გაავაჩერებთ აქ? იმიტომ რომ დღეს ეკლესიებში ესეთი ტენდენცია არის: ურჯულოებას უწოდებენ ნორმალურს. გადავხედოთ ქვეყნიერებას, შემოძვრფასებო, მინდა ამ მომენტით ვისარგებლოთ, ცოტა შეიძლება ერთი წუთით გადაუხვიო თემას, მაგრამ მინდა მინიშნება მოგცეთ. დღეს საზოგადოება იქამდე მივიდა, რომ მრავალი ადამიანი შეიძლება დღეს უკვე ჩვენ საზოგადოებაში ნორმალურად აღიქვავდეს, თუ ადამიანს ოჯახი არ ახავს და საყვარელი ხავს ვიღაცას, ქორწინების გარეშე ცხოვრობს. დღეს ნორმად არის შეიძლება უკვე ბევრში, რომ თუ ადრე ამბობდნენ, რომ ჰომოსექსუალიზმი ცოდვაა, დღეს უბრალოდ ბევრი შეხვდებათ ისეთი ადამიანი, რომელსაც ეს ნორმალურია, ეს ადამიანის გადასაწყვეტი არის და ასე შემდეგ. თანდათან, რაც უფრო მეტი დრო გადის, ქვეყნიერება უფრო მეტად უღრმავდება ამ უწმინდურებას და უმართლოებას. და ისეთ რა არის? შენ დღეს მორწმუნე ადამიანი, რას ფიქრობ? და ბევრი მორწმუნე ადამიანი იწყებს ასე ფიქსეს, მისი გადასაწყვეტია. კი, ცოდვა კი არის, მაგრამ მისი გადასაწყვეტია. და მორწმუნე ადამიანი იმის მაგივრად, რომ ხმას იმაღლებდეს და იმ საზოგადოებაში, სადაც ამას ნორმად მიითვლიდნენ, ქადაგებდეს, რომ ეს უწმინდურებაა, თავჩაღუნული არის. და თუ შენ ილაპარაკებ მასზე, შეიძლება ჩაგთვალონ, რომ ჩამორჩენილი ადამიანი ხარ, თანამედროვე და არაზროვნებ. მაშინ არც ბიბლია აზროვნებს თანამედროვედ, მაშინ იესო ჩამორჩენილი არის. მაგრამ ღვთის სიტყვა ცოდვას უწოდებს ცოდვას. რა თქმა უნდა, დამოკიდებულება ცოდვილის მიმართ ეს სიყვარულია ჩვენი.
იესოს უყვარდა ეს ქალი, როგორც ცოდვილი ადამიანი, მაგრამ იესოს არ უყვარდა მასში არსებული ცოდვა, მაგრამ მსჯავრი არ დასდო. და ეუბნება შემდეგ, მეც არ აგდებ მსჯავრს, წადი და აღარ შეცოდო. ამინ? აღარ შეცოდო რას ნიშნავს? იმიტომ რომ იესოსთვის შემოძვრფასებაა. მნიშვნელოვანი იყო და სულ ერთი არ იყო იესოსთვის ეს ქალი ცოდვილი დარჩებოდა თუ არ დარჩებოდა. როგორ ფიქრობ იესო იმიტომ დაღვარა ძვირფასი სისხლი შენთვის რომ შენ რომელმაც ირწმუნე იესო ისე ცოდვაში დარჩე? არამც და არამც. მადლი ღმერთისა არ არის იმისთვის მოცემული შემოძვრფასება რომ ცოდვაში დავრჩეთ. მოციქული პავლე ამბობს რომ მადლი იმისთვის მოგვეცა რომ ცოდვაში დავრჩეთ, არამც და არამც ამბობს. ამისთვის არ არის მადლი. მადლი ღმერთისაც მინდა ცხოვრებისთვის არის მოძებული ჩვენთვის. ცოცხალ ღმერთს დიდება და მადლობა. მაგრამ მე მინდა ამ ქალის პოზიცია გითხრათ. ეს ქალი რას ფიქრობდა? შეიძლება ვფიქრობდნენ, თუ შეიძლება ესეთი რამე მოხდეს. ქალი ვერ წარმოიდგენდა იმას, რომ ის იქიდან ცოცხალი წამოვიდოდა. ვერ წარმოიდგენდა იმას, რომ ეს მოძღვარი, რომელიც სიწმინდეზე ლაპარაკობდა, მას შეიწყალებდა. წადი და ნუ აღარ შესოდავ. რწმენა. აი ამ სიყვარულზეა დაფუძნებული, ამენ. ჩვენ გვიყვარს უფალი. იმიტომ რომ ჩვენ მისი სიყვარული დავინახეთ ჩვენს მიმართ, როცა გვაპატია ჩვენი ცოდვები, მას დიდება და მადლობა. რწმენა, რომელიც სიყვარულის გარეშე მოქმედებს, რელიგია არის. ხშირად ვამბობთ ხოლმე, აი რელიგიურია ეს ადამიანი, როცა ადამიანი იტყვის მაგალითად, თუ რომელიმე რაღაც წესს იცავს, ან გარეგნულად შეიძლება უნდა რომ უკეთესად გამოიყურებოდეს და სხვა დაიყო. ის ვინც უწესოდ დადის ჩაცმულობით, შეიძლება ვიღაცამ უთხრას, ცოტა წესიერად ჩაიცვი მოკრძალებულად, ეს რელიგიური არის. შეიძლება ვიღაცა რელიგიურად ჩათვალა. რელიგია ეს იცით რა არის? რელიგია არ დაიყვანება გარეგნულ ფორმებზე, რა თქმა უნდა. მაგრამ მე მინდა გითხრათ შემოძვრფასებაა. რელიგია ეს არის რწმენა სიყვარულის გარეშე. როცა შენ უფალი კი არ გიყვარს, სარილწეს ჩვეულებებს ემორჩილები. მაგრამ თუ უფალი გიყვარს, ღმერთის სიყვარული მოქმედებს შენი ცხოვრების ყველა სფეროზე. ღმერთის სიყვარულით ამოქმედებულ ადამიანმა იცის, რა უნდა ჭამოს, რა უნდა დაელიოს, დალიოს თუ არ დალიოს, რა უნდა ჩაიცვას, რომ წესიერად გამოიყურებოდეს, როგორ უნდა მოიქცეს საზოგადოებაში, როგორ უნდა მოიქცეს ღვთის წინაშე, იმიტომ რომ სიწმინდეს თავისი ნორმები გააჩნია. მოკრძალებულობა ყველა სფეროში. მაგრამ მე მინდა გითხრათ, რომ სიყვარული ღვთისა უნდა ამოქმედებდეს ამ ყველაფერს ჩვენ ცხოვრებაში, ღმერთს დიდება ამისთვის. კიდევ ერთი ადგილი მინდა გავიხსენო. პირველი იოანეს მეოთხე თავის მე-15, მე-16 და მე-19 მუხლები. ვინც აღიარებს, რომ იესო არის ძე ღვთისა, ღმერთი მასში რჩება, ის კი ღმერთში. ჩვენ შევიცანით და ვიწამეთ რა? როგორ ფიქრობთ, რა წერია ამ მუხლში? სიყვარული. ნახეთ შემოძვრფასო, ჩვენ შევიცანით და ვიწამეთ სიყვარული. მაგრამ წინა მუხლში ამბობს, რომ ვინც აღიარებს, რომ იესო არის ძე ღვთისა, ღმერთი მასშია და ის ღმერთშია. და ვინ აღიარებს, ვინც იწამა და არა იწამა მან, ვინც ჩვენ შევიცანით და ვიწამეთ რა? სიყვარული. რომელიც ჩვენდამი აქვს ღმერთს, ცოცხალ ღმერთს დიდება და მადლობა. ნახეთ ძვირფასებაა. ჩვენდამი ღმერთი შეიძლება მანამდეც გწამდა. მაგრამ როდესაც იესო მიიღე, რაღაც მოხდა შენ ცხოვრებაში, შენ უკვე ირწმუნე ის სიყვარული, რომელიც ღმერთს გააჩნია შენს მიმართ. ხოლო სიყვარულში დარჩენილი ღმერთში რჩება, ხოლო ღმერთი მასში. ჩვენ გვიყვარს იმიტომ, რომ პირველად მან შეგვიყვარა. ამინ. ნახეთ, მთელი ინიციატივა ღმერთზე გადადის. ჩვენ იმიტომ გვიყვარს, რომ პირველი მან შეგვიყვარა. ჩვენ იმიტომ ვირწმუნეთ ღმერთი, რომ ჩვენ ვირწმუნეთ მისი სიყვარული. აი რა უნდა იყოს ჩვენი რწმენა აგებული. თუ არ შევიცნობთ ღმერთის სიყვარულს, შემოძვრფასებაა, ჩვენ ვერასდროს ვერ ვემსახურებით მას. და კიდევ ერთი ისტორია მინდა წაიკითხოთ და ამით დავამთავრებ ჩემს ქადაგებას. სადაც ნათლად ჩანს იგივე პრინციპი. ლუკას მე-17 თავი. ესეც თქვენთვის
ნაცნობი ადგილი არის. ვინმე ფარისეველთაგანი 36-ე მუხლდა მკითხულობ. მეშვიდე თავს. ვინმე ფარისეველთაგანი სთხოვდა მასთან ეჭამა პური. შევიდა იმ ფარისევლის სახლში და სუფრას მიუჯდა. დაჰაცოდვილი კაცი იყო ქალაქში. დედაკაცი იყო ქალაქში. როგორც კი გაიგო ფარისევლის სახლში ზისო, ნელსაცხებელი მოიტანა ალებასტრონით. უკან დადგა მის ფერთით, ცრემლით უსოლებდა ფეხებს და თავისი თმებით უხოცავდა. ფეხებს უკოცნიდა და ნელსაცხებელს სხებდა. ფარისეველმა, რომელმაც იესო მიიწვია, ამის დანახვაზე გაიფიქრა. ეს რომ წინასწარმეტყველი იყოს, შეიტყობდა, ვინ და რანაირ დედაკაცი ეხება მას, რადგან ცოდვილია იგი. მიუგო მას იესომ და უთხრა: რაღაც მაქვს შენთან სათქმელი, სიმონ? უპასუხა: თქვენ მოძღვარო. იესომ თქვა: ერთ მეუახშეს ორი მოვალე ჰყავდა. ერთს 500 დინარი ემართა, მეორეს 50. მაგრამ რა კი არ ჰქონდათ, რით გადაეხადათ, ორივეს მიუტევა. ახლა მითხარი, რომელს უფრო მეტად ეყვარება იგი? სიმონმა უპასუხა: მე მგონი, რომელსაც უფრო მეტი მიეტევა. მან კი უთხრა: სწორად განსაჯე. მიუბრუნდა დედაკაცისკენ და უთხრა სიმონს: ხომ ხედავ ამ დედაკაცს? შენ სახლში შემოვედი და წყალიც არ მომეცი ფეხებისთვის. ამაკიცრებლით დამისვალა ფეხები და თავისი თმებით შემიმშრალა. შენ არ გიკოცნია ჩემთვის ამას კი, რაც აქ შემოვიდა, ჩემი ფეხების კოცნა არ შეუწყვეტია. შენ ზეთი არ გიცხია ჩემთვის თავზე, ამაკი ნელსაცხებელი მწყო ფეხებზე. ამიტომ გეუბნები, მაგას მრავალი ცოდვა მიეტევა, რადგან ძლიერ შეიყვარა, ხოლო ვისაც ცოტა მიეტევა, მცირედ უყვარს. შემდეგ უთხრა ქალს: მოგეტევა შენი ცოდვები? მან კი უთხრა დედაკაცს: შენ მარწმენამ გიხსნა, მშვიდობით წადი. აი ამ ისტორიასაც, როცა ჩვენ თვალყურს მივადევნებთ, ჩვენ აქ ებრაული ტრადიციაც უნდა ვიცოდეთ. როცა სტუმარი მოდიოდა ებრაელის სახლში, მას მინიმუმ 3 რამე მაინც უნდა გაეკეთებინა. პირველი, როცა სტუმარი შემოდიოდა, მას მოეხვევდა ხელს და იამბორებოდა სიყვარულისა და პატივისცემის ნიშნად. შემდეგ, როდესაც შეიპატიჟებდა სახლში, ფეხის დაბანა. მათ სანდლები ეცვათ. ფეხი, კლიმატი ისეთი არის იქ, მტრიანი იყო და შიშორ ფეხებზე როცა ეცვათ სანდლები, ფეხები ყოველთვის დასაბანი იყო, როცა გარეთ იყავე. და როცა შემოვიდო და მიუტანდნენ ხოლმე სტუმარს, წყალს, ფეხს დაბადნენ, რომ ჭუჭყი ჩამოებანა და იმ სისხეში ფეხიც გაეგრილებინა. და იღებდნენ ასევე ზეც და სხებდნენ ხოლმე მას. ეს იყო ტრადიცია, რომელსაც ყველა ებრაელი წესით უნდა იცავდა, უნდა დაეცვა ყველა ებრაელს. და როცა იესო სტუმრად შევიდა, სიმონმა არც ერთი არ გააკეთა. ნუ ეხლა რა მიზეზებით ამასაც თავისი განმარტებები აქვს, ამაზე აღარ ვილაპარაკებ მე. მაგრამ როცა ეს დედაკაცი შემოვიდა და როცა დაინახა პატივდებული სტუმარი სიმონ ფარისევლის სახლში, მან პატივი მიაგო. მან ზურფასებო თავისი ცრემლით მობანა ფეხები, თავისი თმებით შეუმშრალა, კოცნი და ფეხებზე და ასევე ნელსაცხებელი სხო მას. მან სამივე გააკეთა. და შემდეგ იესო მიტრიალდა და ეუბნება, იმიტომ რომ სიმონ ფარისეველი ასამართლებდა იესოს და ამბობდა: ეს რომ წინასწარმეტყველი იყოს, ეცოდინებოდა, როგორი ქალი ეხებაო მას. დაამცირა ცოდვილი ქალი. მაგრამ იესომ შემდეგ კითხა მას: ერთ კაცს ორი მევალე ჰყავდა, ერთს 50 ემართა, მეორეს 500. მე ვახშეს, ჰყავდა ეს ორი მოვალე, არც ერთს არ ჰქონდაო, რითი გადაეხადათ? და ორივე საპატია: რომელს უფრო მეტად ეყვარებაო? რა თქმა უნდა, ჩვენც ასე ვფიქრობთ, არა? ვისაც მეტი აპატია. ცხოვრებაში ჩვენ შევხვედრია რა ადამიანები. ეხლა აღარ დავიწყებ, ვი როგორი ბადლიერი რჩება, როცა ხელს მოუმართავ. მაგრამ აქ ხედავთ, ლოგიკურად ასე იყო: ვისაც მეტი ეპატია, უფრო მეტად შეიყვარა. და მაშინ ამხილა იესომ და უთხრა: მე შენ სახლში შემოვედი, სიმონ, შენ არ გაგიკეთები არც ერთი ეს, არც ფეხის დასაბანად მომიტანე წყალი, არც მეამბორი, არც ზეთი გიცხია, მაგრამ მე რაც შემოვედი ამ სახლში, ეს ქალი ამას აკეთებს. რატომ? იმიტომ რომ მას მეტი ეპატია და მეტად შეიყვარა მან. მე მინდა გითხრათ, რატომ მოვიდა ეს ქალი იესოსთან და რატო ასეთ აყვანი? მანამდე
იესო ქადაგებდა ამ ქალს, მოსმედილი ჰქონდა, იესოს ქადაგებდა ამ ქალს, ღვთის წინაშე მონანიებული ჰქონდა. Და ის როდესაც შევიდა სიმონ ფარისევლის სახლში, გამოხატა იესოსადმი ეს სიყვარული და ეს პატივისცემა. რა უნდა ვისწავლოთ აქედან ჩვენ, ძვირფასებო, და ერთ-ორ საკითხზე გავამახვილოთ ჩვენი ყურადღება. კაი, წავიკითხეთ მშვენიერი ისტორია, მაგრამ რას ნიშნავს ეს ყველაფერი? პირველი, მე მინდა გითხრათ, რომ რა არის ვალი? ჩვენი ვალი ყოველი ადამიანის მინდა ყველას უთხრა ღვთის წინაშე, ამ ამბის მიხედვით და ამ იგავის მიხედვით, რომელიც იესომ უთხრა, ყველა ცოდვილი ვალშია ღმერთის წინაშე. ჩვენ ყველა ცოდვილი ყოვლის შემძლე ღმერთის მოვალე არის. ჩვენ როგორც მისი ქმნილება, რისი მოვალეები ვართ? ჩვენი ვალი არის მისი მცნებებისადმი მორჩილება. როცა ცოდვილ ადამიანს სხვა ვალი აქვს ღმერთისა, ყოველი ჩვენ თაგანი უნდა მიხვდეთ, რომ მევალეები ვართ ღმერთისა. ჩვენი ვალი არის ღვთის სიტყვისადმი მორჩილება და პატივისცემა. ამინ. ამიგავის მიხედვით, ერთ შეიძლება მეტი ვალი ქონდეს და მეორეს ნაკლები ქონდეს. იმიტომ რომ ადამიანების მეტნაკლებად, ძვირფასებო, ჩვენ შეიძლება ვართ უფრო მეტად ცოდვილები და ნაკლებად ცოდვილები. და წესით, როგორც ვხედავთ ჩვენ, ლოგიკურად, ვისაც ნაკლები ეპატია, შეიძლება ნაკლებად უყვარდეს. მაგრამ წეღარ მოციქულ პავლეს მაგალითით ყველად არ მოგიყვანეთ. პავლე შეიძლება ყველაზე ბევრზე მართალიც იყო, მაგრამ საკუთარ თავს თვლიდა თავისი ყველაზე ცოდვილად. და ეს აძლევდა მას საშუალებას, რომ მეტად ყარებოდა უფალი. ამინ. მესამე, რაც უნდა დავინახოთ ჩვენ, ზურფასება, ნიშნულობა არ ჰქონდა, როგორც დავინახეთ ჩვენ, როგორც არ უნდა იყოს შენი ვალი, მცირე იყო თუ დიდი იყო, არც ეც არ ჰქონდა რითი გადაეხადათ. არც 50 ვისაც ჰქონდა ვალი, არც მას ჰქონდა გადაეხადა. და არც 500 ვისაც ჰქონდა, არც მას ჰქონდა გადაეხადა. დაადგა და ორივე საპატია. რა უნდა ვისწავლოთ აქედან? ცოტაა თუ დიდი შენი ვალი ღვთის წინაშე, მაინც ცოდვილი ხარ და მაინც მევალე ხარ. ცოტაა თუ დიდი შენი ვალი, შენ მაინც გჭირდება იესო ქრისტეს წმინდა დაღვრილი სისხლი. დიდი ხარ თუ პატარა ცოდვილი, არ აქვს მნიშვნელობა. დიდი მევალე ხარ თუ პატარა მევალე ხარ, შენ არ აგაქ რითი უნდა გადაიხადო. შენ არ შეგიძლია ღვთის ვალი გადაიხადო. და ამიტომ დღეს შენ მოგეცა ბრწყინვალე საშუალება, ღმერთმა მოგცა საშუალება, როგორც იმ ადამიანებს აპატია, ასე ღმერთმა იესო ქრისტეში მისცა ქვეყნიერება, შანსი პატიებისა, გზა პატიებისა. იესო ქრისტეში ცოცხალ ღმერთს დიდება და მადლობა. და რაც ჩვენ ამიგავში უნდა დავინახოთ, რომ ჩვენი ზეციერი მამა მზად არის საპატიებლად. ჩვენი ზეციერი მამა მზად არის, რომ როცა ადამიანი აღიარებს იესოს თავისუფლად, აპატიოს ყველაფერი, ძვირფასება. ღმერთს დიდება და მადლობა. და ვისი ცოდვებიც არის ნაპატიები, მათ უნდა გვიყვარდეს უფალი. რაც უფრო მეტად გაპატია, რაც უფრო მეტი მოვიდა შენ ცხოვრებაში მისი მადლი და წყალობა, უფრო მეტად გიყვარდეს უფალი. ამინ. როცა ჩვენ აი ეს პრინციპები გვახსოვს და როცა ჩვენ ცხოვრებას მოუმართავთ ჩვენ იმისკენ, რომ ღვთის წინაშე ვიყოთ მადლიერები, მაშინ უნდა ვიცოდეთ ჩვენ იმისათვის, რომ ჩვენ არ შეგვეძლო ჩვენი ურჩობის ვალი გადაგვეხადა, იმისათვის, რომ ჩვენ არ შეგვეძლო რომ ჩვენი მორჩილებით გადაგვეხადა ღმერთისთვის და ჩვენი ცოდვებით მევალეები ვიყავით, იესო ქრისტეში ღმერთმა მოგცა გადარჩენა, ხსნა და შანსი. ამინ. ამიტომ უნდა გვახსოვდეს ჩვენ, შენ მარცმენამ გიხსნა შენ, უთხრა იესომ. მაგრამ მისი რწმენა გამოდიოდა საიდან? ღვთის სიყვარულით ამოქმედებული მისი რწმენა, რომელიც რაში გამოიხადა? სიმონივით ფარისევლივით კი არ გამოხატა. შეეძლო ეს ქალი მისულიყო, დამსდარიყო, მოესმინა იესოსთვის და გამოტრიალებულიყო, როგორც სხვა სტუმრები იყვნენ სიმონ ფარისევლის სახლში, და მასი არაფერი არ დაიწერებოდა. მაგრამ ამ ქალის სახელი და მისი პიროვნება იმიტომ გამოჩნდა სახარებაში, რომ მან ეს სიყვარული ღვთისა რწმენა გამოავლინა საქმეში. მან თაყვანისცა უფალს და მოემსახურა იესოს. რითი შეიძლება ჩვენ დღეს გამოუხადოთ, ძვირფასებო, ჩვენი სიყვარული ღმერთისადმი? შენი რწმენა მაშინ იქნება ამოქმედებული და ეფექტური,
სიყვარულშენ სიყვარული თუ პასუხებ, თუ ღვთის სიყვარულშენ მორჩილები თუ პასუხებ დღეს შენს ცხოვრებაში, იმ ქალსაც ასე უთხრა, წადიდან უღარ შესოდავ. არ შეიძლება შენ მორწმუნე ადამიანი ცხოვრობდე ისე იმ ცხოვრებაში, რომელშიც ცხოვრობდი. შენ დღეს შენი სიყვარული გამოხატე ღვთისადმი მისი მორჩილებით. აი ასეთი რწმენა, რომელიც არის დაფუძნებული ღვთის სიყვარულზე და შენი სიყვარული ღვთისადმი, აი ასეთი რწმენა არის ძვირფასებო იესო ქრისტეში, რომელიც არის სიყვარულით ამოქმედებული რწმენა, რომელშიც არის ძალა. ძალა არ არის ძვირფასებო ცარიელი რიტუალების დაცვაში. ძალა არ არის ძვირფასებო ბევრ რაღაცას შეიძლება ჩვენ რასაც ვაკეთებთ და გონია რომ ამით დავიმსახურებთ. ძალა იესო ქრისტეში ეს არის სიყვარულით ამოქმედებული რწმენა. ამინ. მაშინ აღარ იქნება ჩემო ძვირფასებო, აი რო გვიწევს ხოლმე დღეს ადამიანებს იტანჯებიან, ეს არ შემიძლია, დავანებო თავი ამას, აი ეს არ შემიძლია დავძლიო, შეუძლებელი იესო ქრისტეში არაფერი არ არსებობს. იესო ქრისტე ანთავისუფლებს ადამიანს ცოდვისგან. იესო ქრისტეს მადლი და სიყვარული ანთავისუფლებს ადამიანებს და ვისაც ეს იმედი აქვს, გჯერა იესოსი? გჯერა რომ იესო ქრისტე დაბრუნდება? მოდი ვისწამს რომ იესო ქრისტე დაბრუნდება, აწიოს ხელი. დიდება უფალს. თუ გჯერა, იცი იოანე რას ამბობს, ვისაც ეს იმედი აქვს, რა უნდა გააკეთოსო? განიწმინდოსო თავიო. ან სხვა თარგმანია, მიიწმენსო თავის თავს. შედეგი ერთ და იგივეა. თუ მე მართლა მჯერა იმისი რომ იესო დაბრუნდება დღესღაც. აი სახში ხოლია, ბავში ხარ, მშობელმა დაგიბარა რაღაცა და იცი მშობლის მოსვლის დრო მოახლოებულია და მისი დავალება არ შეასრულე. რას აკეთებს ხოლმე ადამიანი? დაფაცურდება რა ბავში, რომ მშობელს აჩვენოს. ჩვენ იმ დროს კი არ უნდა დავფაცურდეთ, როცა მოსვლის მოახლოებული იქნება, როცა კატაკლიზმები იქნება, სიზნელები იქნება. დღეს აქ თუ შენ გჯერა ამისი, იცხოვრე იმ ცხოვრების შესაბამისად. შენ ეს ცხოვრება მოსემული გაქვს იმისთვის, რომ თუ ლოთი იყავი, აღარ დარჩე ლოთად. თუ რაღაცა მიდრეკილებები ქონდა დღესვე, აი აქ ამ ცხოვრებაში, თუ ამისი გჯერა, განიწმინდე თავი. და ამ განწმენდის პროცესში იესო ქრისტეს მადლი მოქმედებს შენ ცხოვრებაში. ამიტომ ჩემო ძვირფასებო, მინდა ჩემი ქადაგება დავამთავრო ამ მოწოდებით. თუ შენ გიყვარს უფალი, თუ შენი რწმენა არის სიყვარულით ამოქმედებული, განერიდე ცოდვას, განერიდე უმართლოებას. ხსნა, გადარჩენა, ღვთისმადლი არ ნიშნავს იმას, რომ ცოდვაში დარჩე შენ. მით უმეტეს დღეს ჩვენ ზიარება უნდა მივიღოთ. ეხლა უნდა ვილოცოთ ჩვენი ღმერთის წინაშე და უბრალოდ ჩემი მოწოდება იქნება კიდევ ერთხელ ჩაუფიქრდი, ჩაუღრმავდი შენ თავს და შენი რწმენა ამოქმედე ღვთის სიყვარულით. გაიაზრე ღმერთის სიყვარული შენ ცხოვრებაში. გაიაზრე როგორ უყვარხარ უფალს. გაიაზრე მან თავისი სიყვარულით რა გააკეთა შენ ცხოვრებაში. გაიაზრე. ვერ ამდენჯერაც შეგნებულად გავიაზრებ ამ ყველაფერს, იმდენჯერ უფრო მეტი სურვილი იბადება გულში, რომ რაც შეიძლება მეტი გავაკეთო ღმერთისთვის. რაც შეიძლება მეტად მოვემსახურო ღმერთს, მის ხალხს, მის საქმეს. იმიტომ რომ იესომ შემიყვარა. როგორც კი აი ეს იწყებს ცოტა გაფერკვთალებას შენს აზროვნებაში, სხვანაირი ხდება ადამიანი. აღარც იმდენი სურვილი გაქვს მოემსახურო, აღარც ის ენთუზიაზმი გაქვს, მაგრამ როგორც კი ადამიანი იწყებს ისევ გააზრებას ღვთის სიყვარულისას, უფრო სხვანაირი ხდება. ეს არის ჩვენი ცხოვრება, რეალობა. ჩვენ მიწაზე ვცხოვრობთ და თუ ჩვენ გვინდა რომ ჩვენი რწმენა იყოს სიყვარულით ამოქმედებული, ხშირად ვიფიქროთ ამ ადგილებზე. ხშირად ვიკითხოთ წმინდა წერილზე, ჩემო ძვირფასებო. ხშირად წავიკითხოთ ეს ადგილები, სადაც ღმერთის სიყვარულზე გველაპარაკება სახარება და რაც უფრო ღრმა ჩაუღრმავდებით ღმერთის სიტყვას ყოველდღიურად, ღვთის სიყვარული უფრო მეტად იწყებს უმკვიდრობას ჩვენს გულებში და ეს სიყვარული მოქმედებს ჩვენს რწმენაზე. რწმენა ჩვენი აქტიური ხდება, ეფექტური ხდება, ცოცხალი ხდება. იმიტომ რომ ის ღმერთის სიყვარულზე დაფუძნებული და არაც არიერ რიტუალებზე. ეს არ გააკეთო, ის არ გააკეთო. ადამიანი ცდილობს, მაგრამ არ გამოსდის, უფრო მეტ ცოდვაში ვარდება. მიენდე ღმერთის სიყვარულს. მის მადლს მომართე შენი თავი. იესო მოკვდა შენი გულისთვის და შენც უნდა მოკვდე მისი გულისთვის. ცოცხალ ღმერთს დიდება ამისთვის. მოკვდე ცოდვისთვის უპირველეს ყოვლისა. ჰალელუია. მოდი წამოდგეთ და ვილოცოთ. მოდი აი ამ
სანამ ზიარებას ჩამოარიგებენ ძმებიც. მოდი ჩამოზრუფასება. მოდი გულხურალი ლოცვით უფალ შევევედროთ. თუ რაიმე გენიშნა გულში, თუ რაიმეს მიხვდი რომ შენ ცხოვრებაში სათანადო ადგილი არ ქონდა, შენ რწმენას, შენ რწმენაში შენ თუ ხედავ რომ უბრალოდ ეს სიყვარული განელებულია და ცარიელი რწმენა და ჩამარტო რომ ღმერთი სადღაცას არსებობს, ეს ის დრო არის, როცა შენ უნდა მიიღო განახლება. ღმერთი სულს თხოვე რომ ღვთის სიყვარული გააცხადოს, იმიტომ რომ წმინდა წერილი ამბობს რომ ღვთის სიყვარული ჩვენში სულიწმიდის მეშვეობით არის ჩაღრილი. სთხოვე ღმერთს მის სულს რომ ჩაღვაროს ეს სიყვარული შენს გულში. ცოცხალ ღმერთს დიდება ამისთვის. მოდი აი გულხორელ ლოცვაში შენი თავი შეამზადე ზიარებისთვის. თუ მე ამ დარბაში არის დღეს პირველად მოსული, თუ შენ გინდა რომ დღევანდელ დღეს და თუ შენ გაიაზრე საერთოდ და აი ამ სიტყვის დროს იესოს როგორ უყარხარ შენ, თუ შენ გაიაზრე რომ იესო მოკვდა შენი ცოდვებისთვის და შენ მევალე იყავი უფლისა, დღეს ის დრო არის, როცა ღმერთს შეუძლია შენი ვალები ჩამოგაწეროს მის წინაშე, შენი ურჩობა, შენი უღმერთოება, შენი ცოდვები ყველაფერი ჩამოგაწეროს, გაპატიოს ყველაფერი და მოგცეს ხელახალი შანსი, რომ შენ ემსახურო ღმერთს. თუ პირდაპირ ეთერში გვისმენ და იგინდა ილოცოს თავე უფალს, თუ აქ დარბაში არის ვინმე ასეთი ადამიანი, შეგიძლია გამოხვიდე წინ და ჩვენ ვილოცებთ შენი გულისთვის, რომ ღმერთის კეთილი ხელი იყოს შენზე. მოდი, ავიმაღლოთ ხმა, ჩემოზრუფასება. მოდი უფალს შევავედროთ. ყოველმა ჩვენთაგანმა, ჩვენი გული, ჩვენი გონება, თხოვოთ ღმერთს, რომ მისი სულით იყოს აი ეს სიყვარულის განცდა ჩაღრული ჩვენს გულში, რომ ჩვენი რწმენა იყოს ღმერთის სიყვარულით ამოქმედებული. ჰალელუია. ცოცხალო და მარადიულო ღმერთო, მიიღე შენ ქება დიდება. წმინდა უზციერო მამაო, შენ დიდებული ღმერთი ხარ. შენ ცოცხალი ღმერთი ხარ და შენ მარადიული ღმერთი ხარ. შენ ხედავ დიდებულო ღმერთო დღეს. ყველა ადამიანს უფალო ღმერთო ამ დარბაში, ვისაცა განცდა უფალო, რომ შენი სიყვარული აგლია მის გულს უფალო. ო ღმერთო, შენი სულით ჩაღვარე უფალო ღმერთო, მათ გულებში უფალო ღმერთო შენი სიყვარული. შენ ხარ უფალი ღმერთი ჩვენი. დაგვეხმარე უფალო, რომ ჩვენი რწმენა იყოს ამოქმედებული შენი სიყვარულით უფალო. რომ ჩვენი რწმენა იყოს ცოცხალი, ეფექტური უფალო ღმერთო და განდიდე შენ დიდებული სახელი ჩვენ ცხოვრებაში. მინდა მიმართო მათ, ვინც გვისმენს ახლა და პირულად შეიძლება ლოცულოს უფლის წინაშე. მოგზანდით და ვაქეთ. თქვენი სახელი? მაკა. თუ არის კიდევ ვინმე ზრუფასება, ვინც დღეს პირულად არის, ვისაც უნდა რომ თავისი ცხოვრება უფალს მიუძღვნას, ეპატიოს ქრისტეს სიყვარულს, თუ გინდა რომ სიყვარულით უპასო ხო, დღეს არის შენი შანსი, დღეს არის შენი დღე. ჰალელუია. თქვენი სახელი? მერაბი. კეთილი იყოს მერაბი თქვენი მოგზანება. ჩვენ ვილოცოთ მაკას და მერაბისთვის, თუ კიდევ არის ვინმე, თუ შენს გულში ორჭოფობ, თუ შენ გულში ბრძოლა, სურვილი გებადება რომ გადადგე ეს ნაბიჯი, არ გადასდო. დღეს არის დღე შენი გადარჩენისა, დღეს არის ის დღე რომ განიცადო ის რაც განიცადა იმ სოდვილმა ქალმა, როცა იესომ უთხრა მიარდებ ჯარს ოღონ აღარ შესწოდა. რეალურად ეს მეორდება ჩამოზრფასება. რეალურად მინდა გითხრათ მერავ და მაკა რომ აი აქ იესო არის. მინდა გითხვა მაგისოდ გჯერათ რომ იესო ქრისტე ღმერთის ზია. გჯერა მერე იესო ქრისტე რომ კუდრეთით აღწამს მაკა, წამს მერე. გინდათ რომ იესო ქრისტე იყოს დღეის შემდეგ თქვენი ცხოვრების სინამძღოლი? გინდათ. ჰალელუია. ჩვენ ახლა ვილოცებთ, მე ვილოცებ და თუ თქვენი გულის მდგომარეობაც ეთანხმება, ჩემთან ერთად გაიმეორეთ ეს სიტყვები. ეს ლოცვა იქნება პასუხი თქვენი ღმერთის მოწოდებისთვის. მისი სიყვარულის გამო იესომ შეგიყვარა თქვენ. და თქვენ აი ამ ლოცვაში ახლა უბრალოდ იესოს უნდა უთხრათ, რომ იესოს ღებულოთ საკუთარ უფლად, რომ ის ზვირფასი არის თქვენთვის და გინდათ რომ გეპატიოთ ცოდვები და იყოთ ღმერთის მოყვარული შვილები.
როგორც ის ქალი, რომელიც ცრებლით ბანდა იესოს ფეხებს. კოცნი და იესოს ფეხებს და აღიარა იესო თავის ცხოვრების წინ ამძღოლად. დღეს გაქვთ ეს შანსი იესო დაიყენოთ თქვენ ცხოვრებაში. მე მჯერა ღმერთის დიდებული სულია ამ ლოცვაში. ჩვენ უბრალოდ აქ ცარიელ სიტყვებს არ ვქადაგებთ, აქ იესო არის. აქ სულიწმინდა არის, ღმერთის სული არის. ის რომ თქვენ აქ ახართ დღეს, ეს ღმერთის სულია, რომელმაც მოგიყვანათ აქამდე და აი ამ ლოცვის დროსაც და იმის შემდეგაც უფალი მოქმედებს თქვენში. მოდი ახლოს მე. მე ვილოცებ ახლა და თუ პირდაპირ ეთერში ვიმე, ჩვენთან ერთად ილოცებს გაიმეორეთ იგივე სიტყვები. უფალო იესო. გაიმეორეთ. უფალო იესო. მე ცოდვილი ვარ. და გთხოვ შენი ძის იესო ქრისტეს სახელით მაპატიე ჩემი ცოდვები. მე ვღებულობ იესოს საკუთარ ხსნელად, საკუთარ უფლად. უარყოფ სატანას, უარყოფ ჩემს განვლილ ცხოვრებას, ყოველ ჩემ ჩადენილ ცოდვას. და გთხოვ უფალო მაპატიე, გამწმინდე შენი წმინდა დაღვრილი სისხლით და მიმიღე შენი შვილების რიცხვში. შემოდი შენს გულში შენი სული წმინდით და მომეცი ძალა, რომ შენ გემსახურო. ჰალელუია. მოდი ეკლესია ავაყარეთ ხელები და ვილოცოთ ამ ადამიანებისთვის. წმინდა უზეციერო მამაო, წმინდაო ღმერთო, ვილოცობ უფალო ღმერთო მაგასთვის. წმინდაო ღმერთო, დიდება შენ და ქება შენ. ჰალელუია. განდიდე შენი დიდებული ვარადიულის სახელი. აბატიე, მას ყოველი ცოდვა, ყოველი დანაშაული, რაც ამწუთებამდე ქონია, მას უფალო ღმერთო აღავსე. უფალო შენი სულით, აღავსე შენი ძალით, აღავსე შენი მადლით. უფალო, შენს ხელში არის ყოველივე. უფალო, განწმინდე იესო. სულოწმინდაო, ჩაღვარე მის გულში მთიური სიყვარული. შეაცნობინე სულოწმინდავ სიყვარული მამისა, სიყვარული ძისა და სიყვარული შენი მის გულს, ამ არსებას მთლიანად, რომ შეგიყვაროს მთელი გულით. ჰალელუია. შენი სახელით ვაკურთხებ და გთხოვ სულოწმინდავ, აღავსე შენით, აღავსე შენით სულოწმინდავ, მისი გონება, მისი გული, მისი არსება მთლიანად, რომ განგადიდოს ამ წუთების შემდეგ და შენი სახელი იყოს განდიდებული. ჰალელუია, ჰალელუია, ჰალელუია. ცოცხალო ღმერთო, დიდება შენ, დიდება შენ ამ ადამიანისთვის, დიდება შენ. აღაპყარი მაგა ხელები, მიეცი თავისუფლება შენს გულს, შეღაღადე უფალს. აი მაღლე ხმა თუ გაქვს გულში სურვილი, რომ უფალს რაიმე უთხრა, ნუ მოგერიდება, ყველა შენნაირი ადამიანები ვართ. ილოცე ღვთის წინაშე თავისუფლად. ალელუია. სთხოვე, რომ ღმერთის სულიწმინდა შემოვიდეს შენს გულში და განდიდდეს მისი სახელი. ო უფალო ღმერთო, დიდება შენ, დიდება შენ მამაო, დიდება შენ ცოცხალო და მარადიულო ღმერთო. ჰალელუია. განდიდდე შენი სახელი უფალო, ცოცხალო ღმერთო, დიდება შენ. ჰალელუია. წმინდაო ღმერთო, შენი სახელით ვაკურთხებ უფალო, აღავსე შენით. ზეციერო მამაო, შენი სახელით ვაკურთხებ მერობის უფალო, მოვიდე შენი დიდება და მადლი ამ ადამიანზე, აღავსე მისი გული, მისი გონება და მთლიანად არსება შენი სულიწმინდის ძალით, ცხებულებით, რომ შენი ხელიდან უფალო ვერავით არ მაძალამ ვეღარ წარიტაცოს. და განდიდდე შენი სახელი წმინდა უზეციერო მამაო, გთხოვ უფალო შენი სახელი განადიდე, გთხოვ წმინდა ღმერთო, შეეხე მის გულს, განწმინდე, გაასუფთავე უფალო და დამკვიდრდი შენი ცხებულებით მის არსებაში მთლიანად, იესო ქრისტეს სახელით ვაკურთხებ, ამინ. მოდი მივესალმოთ მათ შემოზრფასებო ცოტახანს, გზანდი ალეკოსთან გაგესაუბრებათ ალეკო ცოტახანს. უფალ ღმერთს დიდება და მადლობა. დიდებულია უფალი. თუ პირველ ეთერში გვისმენდა რომელიმე ადამიანი და შეასრულა ეს ლოცვა, მინდა გითხრა იესო ქრისტეს სახელით გეპატია შენი ცოდვები. უსმინე ყოველ კვირა მსახურებას. ჩვენ სამშაბათობი, ოთხშაბათობიც გვაქვს პირდაპირ ეთერში ზგადი 7 საათზე სწავლებითი ასეთი მსახურება. ვისაც გაქვთ საშუალება, შეგიძლიათ აქ მობრძანდეთ, თუ არ და პირდაპირ ეთერში ვინც გვისმენთ, ოთხშაბათ საღამოთი 7 საათზე არის ხოლმე სწავლებითი მსახურებები. გაიზარდეთ ამით.
გაიზარდეთ ღვთის სიტყვით. მისი შემეცნებით რომ უფალი განდიდდეს თქვენ ცხოვრებაში. ამინ. მსახურებს ხო მორძანდით. გუნჩე, გუნდი შეგეძლიათ ამოხვიდეთ სცენაზე, თაყვანისმცემლობთ ჩვენ უფალს. ძმები ჩამოარიგებენ ღვინოს პურს. დაიკავეთ და არჩით ღმერთის თანდასწრებაში, შემდეგ ერთად ვილოცებთ. სოცხალმა რადიო ღმერთს დიდება. იესო ქრისტემ გაცემის ღამეს როგორც მინდა წერილი გვეუბნება. აიღო პური, მადლობდა, გატეხა და თქვა: ეს არისო ჩემი სისხლი, რომელსაც გაძლევთ ახალ აღთქმაში. უფალ ღმერთს დიდება. ასევე მანამდე ხედავ ჩვენ პური აკურთხა და უთხრა მოწაფეებს: ეს ჩემი სხეულია თქვენთვის დამტრაული. და ყოველთვის როცა ამ პურს ჩამთ და ამსას მისვავთ, აუწყეთ უფლის სიკვდილი, ვიდრე მოვიდოდეს ამბოს მოციქული პავლე. ხოლო იესომ თქვა: ჩემს გასახსენებლად აკეთებდეთ ამას. ჩვენ არამარტო ზიარების დღეს, ყოველი დღე ჩვენთვის არის გასახსენებელი იესო ქრისტეს ჯვარცმის, მისი დამტრაული სხეულის, მისი წმინდაღვლილი სისხლის და მისი აღთქმებისა. მაგრამ ეკლესია ყველა ერთად კიდევ ერთხელ ამ ქვეყანაზე სანამ ვართ, სანამ უფალი იესო მოვა, აი ამ დადგენილი
რიტუალითაც რაც იესომ დაგვიტოვა ჩვენ. დღეს ჩვენ ამით ვაუწყებთ ქვეყნიერებას, რომ იესო დაბრუნდება. ამით ჩვენ ვანახლებთ ჩვენ აღთქმებს უფალთან და ვიხსენებთ უფლის აღთქმებს ჩვენ ცხოვრებაში. დიდებული არის ჩვენი უფალი, ამენ. ამიტომ, როდესაც ვღებულობ ზიარებას, ზიარება ეს არ არის ზურფასებო, უბრალოდ ცარიელი რიტუალი, რომელიც არაფრის მომტანი არ არის. ეს არის გარეგნული გამოხატულება იმ შინაგანი მადლისა, რომელიც მორწმული ადამიანში არის უფლისგან, რომელიც მოაქვს ქრისტეს ჯვარცმას, მის მიერ დაღლული სიცხეს. და როდესაც ჩვენ რწმენით ვაკურთხებთ ამ ყველაფერს, შემოზურფასებო და ვღებულობთ თავდაბლობით, მოგრძალებით, მე მჯერა, რომ იესო ქრისტეს სისხლი კვლავ წმენს ადამიანს, პატიობს, ანახლებს, აძლევს ძალას, კურნავს სულიერად, მშვენიერად, ფიზიკურად, იმიტომ რომ იესო ცოცხალი არის. ჰალელუია. მადლობა უფალო იესო. შენი წმინდა დაღლული სისხლისთვის, შენი გაღებული მსხვერპლისთვის. მადლობა შენ უფალო. შენი სახელით უფალო, იყოს ნაკურთხი ეს პური და ეს ღვინო უფალო. და გახადე შენი სისხლისა და ხორცის თანაზიარი და ჩვენ კიდევ შენი მორჩილნი უფალო, რომ აღსრულდეს ის მადლი ჩვენ ცხოვრებაში, რაც მოიტანა შენმა ძვარცმამ, შენმა ჭრილობებმა და შენმა წმინდა ღვთისმა სისხლმა. მიიღე ქება დიდება, ო უფალო იესო. შენი ერიგელოდება შენ უფალო ღმერთო და აღსრულდეს ის დიდებული კურთხეული დღე შენი ნებასრული სამებრ. ამინ. მიიღეთ, ჭამეთ, ეს არისო ჩემი სხეული და ასევე სასმისი, რომელზეც თქვა ეს არისო ჩემი სისხლი. შენმა წმინდა სისხლმა პატიება მოგცა, გული გაგვინათა, სიცოცხლე გვაჩუქა. სიყვარულის მეფე, უკავების მერტო, უფალთა უფალო, ჩვენო იმედო. სიყვარულის მეფე, უკავების მერტო, უფალთა უფალო, ჩვენო იმედო. შენმა სიყვარულმა ერთად შეგვაერთა, სევდა მოგვაშორა, ზეცად აგვამაღლა. სიყვარულის მეფე, უკვდავების მეფე, უფალთა უფალო, ჩვენო იმედო. სიყვარულის მეფე, უკვდავების მეფე, შენმა წმინდა სიტყვა გული გაგვიწმინდა, ჩაბნელებულ გზაზე სინათლე მოგფინა. სიყვარულის მეფე, უკვდავების მეფე, უფალთა უფალო, ჩვენო იმედო. სიყვარულის მეფე, უკვდავების მეფე, უფალთა უფალო, ჩვენო იმედო. დიდებულო მამაო, ჩვენ მადლობას გიხდით.
შენი მადლისთვის, უფალო ღმერთო, შენი წმინდა დაღვრილი სისხლისთვის, ჩვენთვის ჯვარცმულო უფალო იესო ქრისტე, გადმოღვარე შენი მადლი და წყალობა ყოველ შენ შვილზე უფალო, რომ ყოველთვის მადლიერებით ვიდგეთ შენ წინაშე, შენს მიერ გამომდელი სიყვარულს ყოველთვის სიყვარულით პასუხობდეთ უფალო ღმერთო, რომელი სიყვარულიც აისახება უფალო, ჩვენს ყოველდღიურ ცხოვრებაში შენს მიმართ უფალო, ჩვენს ხასიათებში, თვისებებში, გამოვლინებებში, რომ შენი სიყვარული უფალო არ იყოს მხოლოდ უფალო ბაგეებიდან გამოსული, მაგრამ შენი სიყვარული დასტურდებოდეს შენი ყოველი ქმედებით, შენი მორჩილებით, თაყვანისცემით, რომ განდიდდეს შენი სახელი, მიიღე ქება დიდება შენ ყველაფრისთვის, წმინდაო ღმერთო, წმინდაო სამებაო, მამაო ძეოსულო წმინდაო, ამინ. მოდი მივაგოთ ღმერთს ქებადების სვერყლი.